დილა მშვიდობის ყველას, ესეც 23 მაისი, არაჩვეულებრივი დღე. მე გიორგი ისაკაძე ვარ, წარმოგიდგენთ საქმიან დილას BMG-ის სახელით, ბიზნესმედია მთელი დღის განმავლობაში თავის კოლეგებთან ერთად Pirveli-ზე ნიშნავთ თქვენთვის, რომ მოგაწოდოთ უახლესი, ყველაზე დაბალანსებული და ყველაზე ცინცხალი ამბები ეკონომიკაში თუ ბიზნესში თუ პოლიტიკაში მიმდინარე ამბებთან დაკავშირებით. დღეს 23 მაისს ძალიან ბევრი და მნიშვნელოვანი ამბავი გვაქვს თქვენთვის გასაზიარებელი ზეზეურად, ამიტომ ყველას წარმატებულ საქმიან, ბარაქიან დღეს გისურვებთ, ჯანმრთელობა და კიდევ ერთხელ ჯანმრთელობა ყველას. ამასობაში გადავხედოთ რა ამბებში ვართ. პოლონეთის ქალაქ კრაკოვში გამართულ ღვინის საერთაშორისო კონკურსში საუბარია გაძლიერებებზე 2018 წლის დაჯილდოების ცერემონიალზე ქართულმა ღვინოებმა უმაღლესი ჯილდოები, მე მგონი არც დატოვეს არაფერი, 2 ტროფი და 9 ოქროს მედალი წამოიღეს. ღვინის ეროვნული სააგენტოს მხარდაჭერით, რომელიც ჯერ კიდევ დარჩენილი არის ხელმძღვანელის გარეშე, სულ კონკურსზე ქართული ღვინის მწარმოებელი 5 კომპანიის 18 სახეობის ქართული ღვინო იყო წარდგენილი და მათ შორის უმაღლესი შეფასებები და ჯილდოები მოიპოვეს. ტროფის და გრან გოლდის მფლობელი გახდა კახური წარჩინებული 2013 წლის ჩამოსმის წითელი ღვინო გახდა კომპანია ბადაგონი. მასთან ერთად არის ალავერდი ტრადიციული წითელი, ასევე 2013 წლის ეს კომპანია ბადაგონია. ოქრო, ანუ გოლდის ასე ვთქვათ ჯილდო საფერავმა აიღო 2010 წლის რეზერვიდან. აქაც სიმარჯვა ბადაგონმა და ცხადია, არც დანარჩენი ოქროს მიმართულება დათმო ბადაგონმა. კახური წარჩინებული თეთრი 2014 წლის, საფერავი 2016 წლის კი უკვე კომპანია ვაზიანი კომპანიამ აიღო. ვაზიანი არ დასჯერდა მხოლოდ ამას, მის ასე ვთქვათ მის მონაგარში კლავ არის კიდე მისმა ქისმა აიღო 2016 წლის საკმაოდ მნიშვნელოვანი ჯილდო, ასევე ვაზიანი კომპანიის საფერავმა 2017 წლის და ასევე კომპანია ასადელი, რომელმაც ეს ყველაფერი დაიმსახურა კაწითელი ქვევრის 2017 წლის და საუბარია წინანდლის 2016 წლის ჩამოსხმაზე. წინანდლის ძველმა მარანმაც არ დააკლო თავისი საფერავით ჯილდოებს და წინანდლის ძველი მარანი კი ასევე მათ შორის არის აი ამ მარაქაში და ბარაქაში. აღნიშნული კონკურსი ვაზისა და ღვინის საერთაშორისო ორგანიზაციის ეგიდით იმართება და კონკურსის ჟიურიში ღვინის ეროვნული სააგენტოს მარკეტინგისა და საზოგადოებასთან ურთიერთობის დეპარტამენტის უფროსის მოადგილეც იყო მიწვეული. მან აღნიშნა კიდეს, რომ კონკურსზე თამთაყველაიძეზეა საუბარი, რომ კონკურსი გაძლიერებისთვის პოლონეთში ერთ-ერთი ყველაზე პრესტიჟული და მასშტაბური ღონისძიებაა და გარდა იმისა, რომ პოლონეთი ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ბაზარი არის ჩვენთვის ექსპორტისთვის. ნუ ხა ქართულ ღვინოს ტოლს არ უდებენ არც ლონდონის ბირჟაზე წარდგენილი ქართული კომპანიებიც, რომელთა აქციების ფასიც გაიზარდა. ბირჟაზე ვაჭრობის შედეგებს ჩვენი პარტნიორი გალტენდაგარტიც აქვეყნებს და მათი მონიტორინგის მიხედვით, რომელსაც ასევე BMG-ზეც ნახავთ, BGO ჯგუფის აქციები 33.7 ბრიტანულ ფუნტ სტერლინგში დაიხურა. ეს დაახლოებით პროცენტი და 26% ნამატია წინა კვირასთან შედარებით. ჯამში ეს არის 6.9%-იანი კლება გასულ თვესთან შედარებით, თუმცა ვაჭრობის მოცულობამ 304 აქციაზე მეტი შეადგინა. ეს საუბარი არის ფუნტ სტერლინგში 32-დან 35 დიაპაზონში. ბოლო 4 კვირის განმავლობაში საშუალო დღიური ვაჭრობის მოცულობამ 55,000 აქცია შეადგინა. ფუცი 250-ის ინდექსში, რომელშიც BGO შედის, წინა კვირასთან შედარებით თითქმის პროცენტით არის მონოტებული, ხოლო თვესთან მიმართებაში გეინი 4.18%-ია. ნავაჭრი აქციების მოცულობამ კომპანიის საბაზრო კაპიტალიზაცია 0.77%-ით გაზარდა. TBC ბანკის ჯგუფის აქციები 17.94% ფუნტ სტერლინგში დაიხურა. ეს არის 11.1%-ის ნამატი წინა კვირასთან შედარებით და 4.8%-ის ნამატი
გასულ თვესთან მიმართებაში 315,000 აქციაზე არის მოცულობაზე საუბარი. დიაპაზონი აქვს 17.2 და 17.9 და ბოლო 4 კვირის განმავლობაში საშუალო დღიული ვაჭრობის მოცულობა აქ 33,000 აქცია შეადგინა. აქვე ვიდრე გავაგრძელებ სხვა დალისტული კომპანიების მიმოხილვას, გეტყვით, რომ TBC ბანკის ერთ-ერთმა ტოპ მენეჯერმა ნიკოლოზ ქურდიანმა TBC ბანკის აქციების ნაწილი გაასხვისა. TBC ბანკის გენერალური დირექტორის მოადგილემ თავისი პორტფელიდან 4,500 აქცია გაყიდა, თითო 17.4 ფუნტ სტერლინგად. ჯამური ღირებულება 78,426 ფუნტ სტერლინგია. რამდენი აქცია რჩება ქურდიანს ამ გარიგების შემდეგ არ დასახელებულა, თუმცა TBC-ის ოფიციალური მონაცემებით 2017 ბოლოს ნიკა განაღდებული და გადავადებული სახით TBC-ის 108,729 აქციას ფლობდა ჩემო ბატონო. ვინაცვლებთ და ვაგრძელებთ ქართული კომპანიების აქციათა მიმოხილვას ლონდონის საფონდო ბირჟაზე, საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფის, Georgian Healthcare ჯგუფის აქციები 2.95 ბრიტანულ ფუნტ სტერლინგში დაიხურა. ეს ნამატი არის თითქმის 11%-ზე მეტი წინა კვირასთან შედარებით და აქ კლება არის 1.72 თვესთან მიმართებაში. 404,000 აქციაზე მეტი არის ვაჭრობის მოცულობა, დიაპაზონი ფუნტ სტერლინგში 2.6-დან თითქმის 3 ფუნტ სტერლინგამდე. ბოლო 4 კვირის განმავლობაში საშუალო დღიური ვაჭრობის მოცულობა 37,000 აქცია იყო და მოცემულ კვირაში ნავაჭრი აქციების მოცულობამ კომპანიის საბაზრო კაპიტალიზაციის 31% შეადგინა. თავისი სეხნიასგან განსხვავებით TBC ბანკში საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფის გენერალურმა დირექტორმა ნიკა გამყრელიძემ Georgian Healthcare-ის აქციებში დამატებით 73,000 ფუნტი დააბანდა. და მოდი რახან ერთგვარად რაღაც ბიზნეს მარიაჟის პროლოგი გვაქვს. ევროობლიგაციებითაც მოვიწონოთ თავი. საქართველოს ბანკის ჯგუფის ევროობლიგაცია დაიხურა 5.8%-იანი შემოსავლიანობით. აქ ფასი გასულ კვირასთან შედარებით მცირედით 0.1%-ით არის გაზრდილი. საქართველოს ბანკის ლარში დენომინირებული ევროობლიგაციის ვაჭრობა დაიხურა ფასით ასევე 100.5%. აქ შემოსავლიანობა ფიქსირდება 10%-ზე მეტი, 10.7%. საქართველოს კაპიტალის ევროობლიგაციები კი დაიხურა 94.9%, წინა კვირასთან შედარებით 7.2%-იანი შემოსავლიანობით. აქვე გეტყვით, რომ საქართველოში უმსხვილესი საბანკო საინვესტიციო ჯგუფის გაყოფის დასრულებამდე არასრული ერთი კვირა რჩება. ჯგუფში აცხადებენ, რომ ეფექტიანი სქემა უკვე სრულად აქტიურია და შესაბამისად ვალიდურიც და ყველანაირი წინარე პროცედურები გავლილია. გაყოფის დასრულება ძალაში 2018 წლის 29 მაისს დილით შევა, მანამდე კი 21 მაისს დილიდან ლონდონის საფონდო ბირჟაზე უკვე BGO-ს სახელი შეეცვალა და Bank of Georgia's გრუპის სახელი დაგრძელებს საქმიანობას, თუმცა მისი ტიკერი კვლავ BGO იქნება. საქართველოს კაპიტალის აქციები CGO ეს ტიკერით იქნება და 29 მაისს დილით ჩაეშვება პრემიუმ ლისტინგში და კომპანია ორ ნაწილად იყოფა და დაშლილი BGO ლონდონის საფონდო ბირჟაზე უკვე 3 კომპანიად იქნება წარმოდგენილი: საქართველოს ბანკის ჯგუფი, საქართველოს კაპიტალი, რომელშიც საინვესტიციო აქტივებია თავმოყრილი და საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფი. ამასთან საქართველოს კაპიტალი დროებით 19% შეინარჩუნებს საქართველოს ბანკის ჯგუფში და ეს წილი, როგორც ჯგუფის მესვეურები ოფიციალურების შეაცხადებენ, ეტაპობრივად შემცირდება. უყურადღებოდ არ დავტოვოთ საქართველოს ნავთობისა და გაზის კორპორაციის ევროობლიგაციები, რომლის ვაჭრობაც ასევე დაიხურა 1.6%-ით. ეს აქაც აქ 6.1% არის შემოსავლიანობა. საქართველოს რკინიგზის ევროობლიგაცია ივაჭრებოდა 106-ით და ეს არის კლება 0.3% წინა კვირასთან შედარებით. აქ შემოსავლიანობა 6.1%-ია. საქართველოს სუვერენული ევროობლიგაცია დაიხურა ფასით 106.3% და წინა კვირასთან შედარებით აქაც კლება არის 0.3%-იანი, თუმცა შემოსავლიანობა 4.9%-ია.
აქვე მნიშვნელოვანი განცხადება, თუმცა უпростоრად მე კი ვიტყოდი, რომ ეს არის ერთგვარად უფრო გაფრთხილება ეროვნული ბანკის მხრიდან. მან ეს განცხადება 2 დღის წინ გვიან საღამოსკენ გაავრცელა საქართველოს ეროვნული ბანკი ქალბატონებო და ბატონებო ჩემო საქმიანებო კიდევ ერთხელ შეგახსენებთ რომ 2018 წლის 11 აპრილიდან სავაჭრო პლატფორმის საშუალებით უცხოური ვალუტით ეგრეთ წოდებული ფორექსიდან ვალუტის კურსზე დამოკიდებული ფინანსური ინსტრუმენტებით ვაჭრობის ორგანიზება, როგორც იცით, უკვე დაექვემდებარა ეროვნული ბანკის მიერ რეგულირებას და მისი წარმოების უფლებამოსილება გააჩნია მხოლოდ ეროვნული ბანკის მიერ ლიცენზირებულ საბროკერო კომპანიებს. და აქვე ამ მოწოდებაში, აგნება გაფრთხილება განცხადებაში აღნიშნულია, რომ საშუალო საქმიანობისთვის ისარგებლოთ მხოლოდ ლიცენზირებული საბროკერო კომპანიის სერვისებით, ხოლო ლიცენზიის გარეშე ზემოაღნიშნული სერვისების განხორციელების აღმოჩენის შემთხვევაში დაუყოვნებლივ უნდა მიმართოთ ეროვნულ ბანკს. ბანკი სები კომპანიების ჩამონათვალსაც აქვეყნებს, რომლებიც 2018 წლის 21 მაისისთვის უფლებამოსილნი არიან განახორციელონ საბროკერო საქმიანობა და ესენი არიან TBC კაპიტალი, გალტენ ტაგარტი, ქართულ ბროკერი, კავკასუს კაპიტალ ჯგუფი, AB Asset Management, Heritage Securities, LA Invest და კომპანია Fidel Wealth Management. მათთან ერთად არის ასევე შპს Trade Holding. გუშინ კიდევ ერთი განცხადება წამოაწია ეროვნულმა ბანკმა ინფორმაცია ეროვნული ბანკის ვიცე-პრეზიდენტის განკარგულებით რეგისტრირებული კოოპერატივი Pirveli საკრედიტო კავშირი. მას საქმიანობის ლიცენზია გააუქმდა და ლიკვიდაციის რეჟიმში გადავიდა. ამ გადაწყვეტილების საფუძველი კავშირის ხელმძღვანელობის მიერ ეროვნული ბანკის საზედამხედველო ღონისძიებების ფარგლებში დაწესებული მოთხოვნების შეუსრულებლობა იყო. კერძოდ მიუხედავად ეროვნული ბანკის არაერთი მითითებისა, პირველი საკრედიტო კავშირის ხელმძღვანელობამ არ განახორციელა ფინანსური მდგომარეობის გაჯანსაღების ქმედებები, ასევე ადგილზე შემოწმებისას გამოვლინდა კავშირის ხელმძღვანელობის მხრიდან როგორც საკანონმდებლო, ისე საქართველოს ეროვნული ბანკის საზედამხედველო მოთხოვნების შეუსრულებლობის არასწორი დამახინჯებული ინფორმაციის წარმოდგენისა და კავშირის არაჯანსაღი პრაქტიკით მართვის ფაქტები. საერთაშორისო ბაზრებზეც გადავინაცვლოთ ნელ-ნელა. შეერთებული შტატები ეს არის ორგანიზაცია სანავთობო სტატისტიკის ერთობლივი ინიციატივის მონაცემები. მიმდინარე წლის მარტისთვის შედეგების მიხედვით პირველად გახდა ლიდერი მსოფლიოში ნავთობის მოპოვების ოდენობის მიხედვით. დიახ. შეერთებული შტატების შემდეგ მოპოვების მიხედვით მეორე ადგილს რუსეთის ფედერაცია იკავებს. შეერთებულ შტატებში ნავთობის მოპოვების მაჩვენებელმა შეადგინა დღეღამეში 10 მილიონ ბარელზე მეტი, თითქმის 10.5 მილიონი ბარელი უკაცრავად, რუსეთში საუბარია 10 მილიონ 200.000-ზე, საუდის არაბეთში 9 მილიონ ბარელზე, თითქმის 10 მილიონზე დღეღამეში და 2018 წლის თებერვლისთვის მაჩვენებელთან შედარებით შეერთებულ შტატებში ჯამში წარმოება არის გაზრდილი 1.6%-ით, რუსეთში ეს მაჩვენებელი შეცვლილი არ არის, ხოლო საუდის არაბეთში წარმოება შემცირებული არის 0.28%. უმსხვილეს ექსპორტიორად კვლავ საუდის არაბეთი რჩება. დაახლოებით 7 მილიონი ბარელი ნავთობისა დღეღამეში. მარტში შეერთებულმა შტატებმა 1.600.000 ბარელის ექსპორტი განახორციელა, რაც თითქმის 4%-იანი ზრდა არის წინათვლის მაჩვენებელთან შედარებით. ძალიან ბევრ ეს მნიშვნელოვან საკითხზე სულ მალე რამდენიმე წუთში ალბათ დაახლოებით 1 საათში იქნება უკვე ჩვენთან ერთად ეთერში ჩვენი თანაწამყვანი ბუკა პეტრიაშვილი, იგი შემოგვიერთდება ეთერში და კიდევ ბევრ საინტერესო ამბებს გვამცნობს და გაგვიხსნის მსოფლიო როგორც ასეთი როგორ გამოიყურება მიმდინარე კვირაში. 23 მაისს დილას საქმიანად იწყებენ ზურაბ უჩუმბეგაშვილი, ჰაის ვოსკამპი, ალექსი პეტრიაშვილი, ნინია მაჭარაშვილის სტუმრები გვანცა ჯობავა და ნათია ზაქრაძე იქნებიან. ნინო ზამბახიძე ანა ფაშალიშვილს მასპინძლობს. დილა საქმიანია TV Pirvelze. კვადრატი უძრავი ქონება 2018 წლის პირველ 3 თვეში 53 აპარტამენტის გაყიდვაზე აცხადებს.
გარიგების ჯამური ღირებულება $7,700,000-ია, თითო აპარტამენტის ფასმა საშუალოდ $155,000 შეადგინა და გადააჭარბა კიდეც, რაც იდეაში რეკორდული თანხაა 1 კვადრატულ მეტრზე გაანგარიშებით. კომპანიის ანგარიში მითითებულია, რომ 2017 წლის ამავე პერიოდში კომპანიას 153 ბინა ჰქონდა რეალიზებული, თუმცა სულ ჯამში $10,100,000 M კვადრატს ძალიან დიდი გეგმები აქვს, იცით, ჩვენმა საქმიანმა მაყურებელმა სასტუმრო ბიზნესში. წლის დასაწყისში კომპანიამ უკვე კარგად ამოქოქილი სასტუმრო რამადაენქორი გახსნა 152 ნომრიანი სასტუმროს ასაშენებლად. საქართველოს კაპიტალის შვილობილმა $14 მილიონი ინვესტიცია ჩადო. მარტში არასრული თვის დატვირთვა 29% შეადგინა და აღსანიშნავია, რომ M კვადრატი ასევე მარტში მათ შეიძინეს თელავში მიწის ნაკვეთი, სადაც 130 ნომრიანი სასტუმროს აშენება იგეგმება და BMG-ს მაყურებელმა ასევე იცის ნახევრად აშენებული გუდაურში სასტუმროს ამავე სახელწოდების სასტუმრო გუდაურის შენაძენი M კვადრატის მიერ, რომელიც წლის ბოლოსთვის უკვე უნდა გაიხსნას. იანვარ-მარტში კომპანია აცხადებს, რომ მისი მოგება $500,000 იყო. მოკლედ ძალიან რო არ გამიგძელდეს, მე მგონი გუშინდელივით უკვე დრო არის, რომ ჩვენს პროლოგს, საქმიანი დილის პროლოგს ანა ლაპიაშვილი შემოუერთდეს და ისიც შემეხიტოს და მისგანაც მოვისმინოთ სიახლეები ბიზნესში და ეკონომიკაზე. ანა, დილა მშვიდობის. დილა მშვიდობის, გერგი, ისე ამოწურა ფაქტობრივად ყველა კომპანიის შესახებ, მთელი მათი ბონდებისა და განთავსებების შესახებ. ამ დროისათვის ვფიქრობ, ეს საკმარისი იქნება. დილის ამბებს მე ამერიკული სიახლეებით გავაგრძელებ. აღმოჩნდა, რომ ამერიკელი მხატვრის ენდი უორჰოლის მიერ 1969 წელს დაარსებული ჟურნალი ინტერვიუ იხურება. CNN-ის ჟურნალისტ ერთ-ერთმა თანამშრომელმა უთხრა, რომ ჟურნალის თანამშრომლებს ორშაბათს შეატყობინეს, რომ გამოცემამ სასამართლოს მიმართა გაკოტრების პროცესების საწარმოებლად და ბიზნესის ლიკვიდაციის თხოვნით. ამასთან დაკავშირებით წყდება როგორც ბეჭდური ვერსიის, ასევე ინტერნეტ ვერსიის გამოსვლაც. ჟურნალში 10-თვიანი მუშაობის შემდეგ, სადაც მუშაობის დაწყება საოცნებოა, დღეს ბოლო დღე დადგა, იმიტომ რომ ჟურნალი იხურება, განაცხადა გამოცემის ინტერნეტ ვერსიის რედაქტორმა ტრეი ტეილორმა. აღსანიშნავია, რომ გამოცემის წინააღმდეგ სარჩელი შეიტანა რამდენიმე თანამშრომელმა, რომლებიც ხელფასის ანაზღაურებას ითხოვენ, მათ შორის იყო სხვათა შორის ჟურნალის მთავარი რედაქტორიც, რომელიც ამ ჟურნალში ბოლო 10 წელია მუშაობს და რომელმაც კომპენსაციის სახით $600,000 მოითხოვა. ისე ცნობისთვის ინტერვიუ 1969 წელს დაარსდა, როგორც გითხარით, და ის სპეციალიზდებოდა ცნობილ ადამიანებზე ინტერვიუებით. მისი დამფუძნებელი ენდი უორჰოლი თავად წერდა ინტერვიუებს მის მიერ შემუშავებული 15 კითხვიანი ანკეტის მიხედვით. მხატვრის გარდაცვალების შემდეგ კი ჟურნალზე უფლება ამერიკელმა ბიზნესმენმა პიტერ ბრანდმა შეიძინა. კიდევ ერთი ამბავი გვაქვს და ამჯერად უკვე სამომავლო გეგმებზე გათვლილი და თანაც უკვე ბეჭდურ მედიას გავცდებით. ბარაკ და მიშელ ობამები Netflix-ის პროდიუსერები გახდებიან. კომპანიამ შეთანხმების შესახებ განცხადება გაავრცელა. ობამები მონაწილეობას როგორც დოკუმენტური, ასევე მხატვრული ფილმების და სერიალების შექმნაში მიიღებენ. სახელმწიფო სამსახურში ყოფნის დროს ერთ-ერთი რამ, რაც ყველაზე მეტად გვეხაროდა, იყო უამრავ არაჩვეულებრივ ადამიანთან შეხვედრა სხვადასხვა სფეროდან. ვეხმარებოდით საკუთარი გამოცდილება უფრო დიდი აუდიტორიისათვის გაეზიარებინათ. სწორედ ამიტომ მე და მიშელი ძალიან მოხარულები ვართ Netflix-თან პარტნიორობით, ამბობს ბარაკ ობამა და გამოთქვამს იმენს, რომ აღმოაჩენენ კრეატიულ ნიჭიერ ადამიანებს, რომლებიც შეძლებენ, რომ ადამიანებს შორის ემპათია გააღრმავონ. მოკლედ, ასეთი სიახლეები აქვთ ობამებს ოჯახში, შეთანხმების ფინანსური დეტალების შესახებ კი ჯერ არაფერს გვეუბნებიან. ინტერნეტ ტელევიზიის ქსელ Netflix მსოფლიოს მასშტაბით დაახლოებით 125 მილიონი გამომწერი ჰყავს. ყველაზე ცნობილ პროექტებს შორის კი ბანკოს სახლი და უცნაური ამბებია. დარწმუნებული ვარ, არც თეთრი სახლიდან უკვე Netflix-ზე გადანაცვლებული ობამები მოაკლებენ მაყურებელს საინტერესოებებს და არც მათ მოაკლდებათ მაყურებელი სავარაუდოდ. Netflix-თან დაკავშირებით შენის ნებართვით კიდევ უნდა გავაგრძელოთ საუბარი, რადგან ეს გიგანტი კომპანია სხვა სიახლეებს და ახალ პროექტებს აანონსებს, ამისთვის კი ბიუჯეტიც საკმარი აქვთ და არც რესურსებს ზოგავენ, აგერ ვთქვათ პრეზიდენტი და პირველი ლედი, ვერა რომ ყოფილი უკვე მათ გუნდშია. თუმცა სანამ ახალს ვიხილავთ, უკვე გამოსულ და მოდი მოთხოვნად პროდუქტებს გადავხედოთ, რომლებმაც მსოფლიოს ყურადღება უკვე მიიპყრეს. ერთ-ერთი წამყვანი ინტერნეტ ტელევიზიის წარმატებული პროექტები მარიამ ადამიანს შეაჯამა. მერე ეს შეჯამება Esquire-მა აღიარა
მაგრამ მარიამ ადამია ეხლა ჩვენთან ერთად არის ზეზეურად. მარიამ, დილომშვიდობის. დილომშვიდობის. რა უნდა Netflix-ში ჩვენგან და რას თავაზობს თავის ერთგულ მაყურებელს Esquire-ის სახელით რაო, რას უყურეთო და რას არ მოეშვათ? მოგახსენებთ ახლავე. Netflix-ი მიმდინარე წელს კონტენტის მიმართულებით $8 მილიარდი დახარჯვას გეგმავს, ეს კი იმაზე მეტია, ვიდრე ზოგიერთი ქვეყნის წლიური ბიუჯეტი. კომპანია ამ ფულით არც მეტი, არც ნაკლები 700 ფილმისა და სერიალის გადაღებას გეგმავს, თუმცა სანამ ახალ პროდუქტებს შემოგთავაზებენ, გადავხედავთ უკვე გამოსული სერიალების ჩამონათვალი, რომლებზეც დროის დაკარგვა, როგორც ექსპერტები ამბობენ, ნამდვილად ღირს. სიაში მოხდა სერიალი გვირგვინი, რომელიც კარგი რეჟისორული ნამუშევრისა და მსახიობების წყალობით პირველივე წუთიდან იპყრობს მაყურებლის ყურადღებას და სადაც პირველი 2 სეზონის სრულად ელიზაბეთ მეორეს მმართველობის პერიოდს ეთმობა. თუ როგორ ამყარებდა ურთიერთობებს უინსტონ ჩერჩილთან ან რა სირთულეების გადალახვა უწევდა მას ოჯახში. სერიალში ასევე ვხვდებით მარგარეტ ტეჩერსა და პრინცესა დიანას გმირებსაც. მაინც მახსოვს და როგორც ვიცი წინასწარ არის სერიალის გაგრძელებას გეგმავენ იმისათვის, რომ დედოფალ ელიზაბეთის მმართველობისა და ცხოვრების როგორც ძველი, ასევე თანამედროვე დღევანდელი პერიოდები, ასე ვთქვათ, უფრო დეტალურად აისახონ. რამდენად სწორად ვიცი. ვფიქრობ, საკმაოდ გაახარებს ერთგულ მაყურებელს ეს ფაქტი, თუმცა ასევე გარდა აღნიშნული სერიალისა, სიაში სახელდება ჯონ დუგლასის წიგნის მიხედვით გადაღებული გონებაზე მონადირე, სადაც მოთხრობილია FBI-ის ყოფილი აგენტის ისტორია, რომელიც პირველი ადამიანი იყო ბიუროში, ვინც კრიმინალების პროფილების შექმნა და აღწერა მათი ჩვევები, ქცევები და ფიქრები იმისათვის, რომ სერიული მკვლელების ქმედებების წინასწარი პროგნოზირება მოეხდინა. ერთი შეხედვით შესაძლოა მაყურებელს მოეჩვენოს, რომ სერიალში გაცილებით მეტი საუბარია ვიდრე ქმედება, თუმცა სხვას არც უნდა ელოდოთ, რადგან მთავარი შინაარსი სწორედ ფსიქოპატებთან საუბარშია ჩადებული. Netflix-ის კიდევ ერთ ნამუშევარზე უნდა გავამახვილოთ ყურადღება, სახელწოდებით უცნაური ამბები, რომელმაც უკვე მოახერხა და ნახევარი მსოფლიო დააინტერესა. ექსპერტები კი გვირჩევენ, თუ ჯერ არ გაქვთ ნანახი სერიალი, აუცილებლად დაუთმოთ მას დრო, რადგან აქ ერთიანდება სტივენ სპილბერგი, ჯონ ლუკასი, სტივენ კინგი და 1980-იანი წლების კიდევ ბევრი ცნობილი შემოქმედი. ცალკე აღნიშნვის ღირსია ასევე შავი სარკე, რომელიც სამეცნიერო კვლევითი ჟანრისაა და თანამედროვე საზოგადოებრივ ცხოვრებასა და მათზე ტექნოლოგიურ ზეგავლენებს ასახავს. მარიამ, საკმაოდ დიდი გამოხმაურება მოყვა ასევე Netflix-ის ნამუშევარს, ეს იყო ნარკო ბარონი, რომელიც პაბლო ესკობარის ცხოვრებაზე გვიყვება და რომელმაც საკუთარი სიტყვა უკვე თქვა სერიალების ინდუსტრიაში და გასცდა პრინციპში მხოლოდ ტელეეკრანებს. ნამდვილად ასე დარწმუნებული ვარ, საქართველოში ძალიან ბევრი მაყურებელი ყავს და პოპულარულია, რადგან პაბლო ესკობარზეა და მას ცხადი არაერთხელ გადაუღიათ სერიალი თუ ფილმი და ბევრჯერ ყოფილა ამის მცდელობა, თუმცა ასეთი გამოხმაურება და შედეგი ჯერ მგონი არც არ მოჰყოლია. დღეისათვის Netflix-ის სერიალის მეოთხე სეზონზე მუშაობს, რისთვისაც შემოგვეტებით ჯგუფს ბევრი წინააღმდეგობის დაძლევაც მოუხდა, რადგან მათ ესკობარების ოჯახი აშანტაჟობდა, ამას კი პროდიუსერის ასისტენტის სიცოცხლეც კი შეეწირა, როგორც მედიაში ვრცელდება. თუმცა გარდა მძაფრსიუჟეტიანი სერიალებისა, სიაში ერთი კომედიური ჟანრის სერიალის მოხდა სახელად ყველაფრის ოსტატები, სადაც აღწერილია სიუჟეტი 30 წლის ინდოელ მსახიობზე, რომელიც ცდილობს კარიერის აწყობას ნიუ-იორკში. მართალია სერიალი მსუბუქი საყურებელია, თუმცა ავტორები არც სერიოზული თემების განხილვას erიდებიან. შეგვიძლია ახლა მთავარი გმირის კომენტარის მოусმინოთ სერიალთან დაკავშირებით. ეს არის შოუ, რომელიც მოგვითხრობს 30 წლის მსახიობ დევის პირად და პროფესიულ ცხოვრებაზე, რომლისთვისაც ცხოვრებაში მთავარი პრობლემაა გადაწყვიტოს, თუ რისი ჭამასურს. როგორც ჩანს, ეს როლი კარგად მოვირგე, რადგან კრიტიკოსებმაც და საზოგადოებამაც ნამუშევარი დადებითად შეაფასეს. თუმცა ეს ყველაფერი რეჟისორისა და იმ გუნდის დამსახურებაა, რომლებთანაც ყოველდღიურად მიწევს მუშაობა. პირადად ჩემთვის უდიდესი გამოცდილება და პარალელურად სიამოვნებაა ამ სერიალზე მუშაობა, რომლის ჯერჯერობით მხოლოდ 2 სეზონია გამოსული. თუმცა იმედია არც მესამე დააყენებს უახლოეს მომავალში. და ბოლოს ყველაზე პოპულარულ ნამუშევრად დასახელდა სერიალი სახელად ახლა ნარინჯის თფერი ყველაზე მოდურია. სერიალი ამერიკელი მწერლის ფაიფერ კერმანის ავტობიოგრაფიულ წიგნს ეფუძნება და აღწერილია ქალთა კოლონია თავისი სირთულეებითა და გამოწვევებით. თუმცა ცხადია, ეს მხოლოდ მცირე ჩამონათვალია იმ სერიალებისა, რომლებმაც Netflix აღიარება მოუტანეს, სამომავლოდ კი ეჭვმაქვს ეს ჩამონათვალი კიდევ უფრო გაიზრდება. დიდი მადლობა საკმაოდ საინტერესო წარდგენისთვის. ჩვენ შევეცდებით მარიამთან ერთად ერთგვარი რეიტინგის გავაკეთოთ ყველაზე შემოსავლიანი სერიალებისა.
ეხლა Netflix-ის ამ შემთხვევაში პროდუქტს მათგან არ ვითხოვთ, მაგრამ კიდევ ერთი ჩვენი, ასე ვთქვათ, პროგნოზი თუ რაც გინებავთ ეხლა ვანგობაზე ვერ დავდებთ, მაგრამ ახთა საუბარია ფოთის ვალერიან გუნიას სახელობის პროფესიული სახელმწიფო თეატრის შენობის ექსპერტიზისა და რეაბილიტაციის პროექტის შესადგენად მერის მიერ გამოცხადებულ ტენდერზე, რომელიც ასევე მეორედ ჩაიშალა და ეს მოსალოდნელიც იყო. ეს საპროექტო სამუშაოების 30,000 ლარად ჩატარებას გულისხმობდა და ცხადია, მაშინ მონაწილეობა კვლავ არავინ არ მიიღო. მაშინ როცა ერთმანეთს კალთები დაახიეს 11 მილიონიანი სარემონტო სამუშაოების ჩატარებაზე, რომელიც რამდენიმე თვეში ფაქტიურად სრულად გამოუსადეგარი გახდა და ფოთის თეატრის სასწრაფო რეაბილიტაციას და რეკონსტრუქციას საჭიროებს. ისინი კვლავ ითხოვენ, რომ აღნიშნულის, ასე ვთქვათ, ექსპერტიზის ჩასატარებლად მოხდეს პირდაპირ სამხარაულის ცენტრთან ხელშეკრულების გაფორმება შესაბამისი ექსპერტიზისთვის, რადგან 30,000 ლარის სავსებით საკმარისია ამ ყველაფრისთვის. თუმცა საკმაოდ დრამატული ვითარება ფოთის თეატრთან დაკავშირებით გრძელდება და ჩვენ თვალყურს ვადევნებთ მათ და შეუძლიათ ასევე ჩვენი იმედი გქონდეთ, რომ დროულად მოხდეს ეს ყველაფერი, რადგან დასი შენობის ექსპერტიზის მოლოდინშია და რეალურად სპექტაკლების გამართვა მათ სხვა ქალაქებში უწევთ. ამასობაში ქართველი სუმოისტი ლევან გორგაძე, იგივე ტოჩინოშინი, მაისის ბაშოს ლიდერია, სპორტსმენმა 10 შეხვედრიდან 10-ვე მოიგო, ნაცუ ბაშოს მოგებით ტოჩინოშინი იოკუძუნას რანგში გადავიდა, ლევან გორგაძე პირველი ქართველი და მხოლოდ მესამე ევროპელია, რომელმაც უპრესტიჟულეს იმპერატორის თასზე ჩემპიონობა შეძლო. მიმდინარე ბაშოზე ქართველი ერთადერთი სუმოტორია, ვინც ყველა შეხვედრა მოიგო, დაგხოცავთ თუ რაიმე არასწორად თქვი. ტურნირის დასრულებამდე 5 სატურნირო დღეა დარჩენილი და ლევან გორგაძეს იმპერატორის თასის მოსაპოვებლად რამდენიმე ნაბიჯი გადარჩა, ამ სიტყვის პირდაპირ მნიშვნელობით ნაბიჯი. დღეს კი ტოჩინოშინის მეფე მეხუთე მაეგაშირა იაპონელი კოტოშიგუ კუ იქნება. კურს რას უზავთ, ხო წარმოგიდგენია ჩვენი გოლიათი. ეს არ არის ყველაფერი. კიდევ ძალიან საინტერესო ამბებია. გამოჩნდება თუ არა ბლოკჩეინ ტაქსი თბილისში, რას გულისხმობს პროექტი და რა პერსპექტივა გვაქვს დედაქალაქში ტაქსით ქალაქის მოსარგებლეებს. როტენბერგის ერთ-ერთი ყოფილი წევრი ნატალია გააქტიურებულია. ამასობაში კი კახეთის რეგიონში ცხოველთა იდენტიფიკაციის სისტემის საპილოტე პროგრამა იწყება. საქართველოს ავიაბაზარზე კი ივნისიდან 3 ახალი ავიაკომპანია შემოდის, რაც იმას ნიშნავს, რომ ჩვენ აეროპორტებს წინ დაუდგებათ უკვე გამოწვევა 54 ავიაკომპანიას მოემსახურონ. გამოჩნდება თუ არა ბლოკჩეინ ტაქსი თბილისში. ეს ამბავი ამ შემთხვევაში უკვე მიუხედავად იმისა, რომ კარგად ვიცი რას და როგორ ხდება, გადადის თავიდან ბოლომდე ანა ლაპიაშვილის განკარგულებაში. ანა, იცი თუ არა, ჩემო ძვირფასო, რომ ადამიანი ITSC კომპანიაში, რომელიც Telegram-ის ერთ-ერთმა საინფორმაციო არხმა გაავრცელა ეს ინფორმაცია გუშინ და რა თქმა უნდა, ვინ თუ არა BMG სალომე მეცხვარიშვილმა წვდა და პირდაპირ, ასე ვთქვათ, ქართველი კითხველის საქმიანების სამსჯავროზე გამოაგდო, მის დამფუძნებელს და მთავარ, ასე ვთქვათ, angel ინვესტორებს შორის მოიაზრება რუსეთის ერთ-ერთი ყველაზე მდიდარი ადამიანის, არკადი როტენბერგის ყოფილი, მაგრამ მაინც მეუღლე ნატალია. ასეც ხდება ხოლმე და ეს არ არის გიორგი ერთადერთი მოკლე ინფორმაცია, რომელიც ამ სიახლეს უკავშირდება. ამასთან მეტი გაქვს რაღაცა. ამასთან დაკავშირებითაც ამომწურავ ინფორმაციას, რა თქმა უნდა, და კიდევ სხვა ბევრ საინტერესო ამბავს რამდენიმე წამში გავუზიარებთ მაყურებლებს.
გამოჩნდება თუ არა ბლოკჩეინ ტაქსი თბილისში ამ კითხვაზე პასუხისათვის ძალიან მოკლედ გეტყვით, რომ ტელეგრამის ერთ-ერთი საინფორმაციო არხის საშუალებით გავრცელებული ინფორმაციით, რუსი მილიარდერის არკადი როტენბერგის ყოფილი მეუღლე პარტნიორებთან ერთად ახალი პროექტის International Taxi Company-ს განხორციელებას გეგმავს. პროექტის და სტარტაპის თავისებურება კი ის არის, რომ ტარიფების შერჩევაში მონაწილეობენ როგორც ტაქსის მძღოლები, ასევე მგზავრები. პროექტის ავტორები გეგმავენ, რომ ბლოკჩეინ ტაქსისთვის ICO-ს საშუალებით $79 მილიონ მეტი მოიზიდონ და მისი განხორციელება პოსტსაბჭოთა ქვეყნების დედაქალაქებში დაიწყონ, მათ შორის თბილისშიც. ასევე IT-ის ინტერესის სფეროა მოსკოვი, ერევანი, ბაქო, ალმა-ატა და მინსკი. პროექტის განხორციელება კი 2019 წლიდან იგეგმება. კომპანია მიკროგრინი საერთაშორისო ინვესტორებთან შესახვედრად ემზადება. კომპანიის დამფუძნებელი მარიტა გენებაშვილი ამბობს, რომ მიმდინარეობს მუშაობა ინოვაციურ პროდუქტზე სახელწოდებით ინდორგრარდენი. მისი თქმით, შეიქმნება მიწის ფორმულა, რომლითაც მცენარის მოყვანა ბევრად უფრო მარტივი იქნება და როგორც თავად ამბობს, პროდუქტს საერთაშორისო ბაზარზე ანალოგი არ ეყოლება. Patagonმა კი პარტნიორობა მძლავრ ამერიკული ღვინის წარმოებელ კომპანიასთან და დისტრიბუტორთან Johnson & Johnson-თან დაიწყო. ამის შესახებ კომპანიის დამფუძნებელმა კახეთში გამართულ ბრიფინგზე მიაწოდა მედიას ინფორმაცია, სადაც მან საზოგადოებას კომპანიის წინააღმდეგ ბოლო თვეებში მიმდინარე გამოძიების შესახებაც აუწყა. მისივე თქმით, მიუხედავად არსებული პრობლემისა, მათ მოახერხეს და ღვინის რეალიზაცია საგრძნობლად გაიზარდა. Pirvelis გაგრილების ხორცში წყლის შემცველობას და სხვა პროცედურებზე მწარმოებლებს იმპორტიორებს გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილე შეხვდა. გიორგი ხანიშვილმა საკანონმდებლო რეგულირებაზე აღნიშნა არაერთი სიახლე, რასაც მწარმოებლებთან შემდეგ უკვე სამუშაო შეხვედრაზე გაივლის. კერძო და საჯარო სექტორმა სხვა საკანონმდებლო ინიციატივებიც უნდა მოამზადონ, რამაც მომხმარებლისათვის მაღალხარისხიანი პროდუქტის მიწოდება უნდა უზრუნველყოს. გაეროს სურსათის და სოფლის მეურნეობის ორგანიზაციამ და სურსათის ეროვნულმა სააგენტომ კახეთის რეგიონში ცხოველთა იდენტიფიკაციის სისტემის საპილოტო პროგრამა დაიწყო. ამასთან დაკავშირებით სააგენტოსა და FAO-ს წარმომადგენლებმა რეგიონის ვეტერინარებს ვეტერინარული ფორმების ჩასანაცვლებლად პორტრეტული ტაბლეტები და მათი გამოყენების პირობები გააცნეს. ამ პროგრამის ფარგლებში ვეტერინარებს ექნებათ საშუალება, რომ ცხოველის და მისი მომვლელის შესახებ ინფორმაცია განახლებულ ბაზაში ელექტრონული პორტატული კომპიუტერებით შეიყვანონ. FAO-ს და სურსათის ეროვნული სააგენტოს ერთობლივი მუშაობის შედეგად კი თავდაპირველად კახეთის რეგიონის 3 მუნიციპალიტეტია შერჩეული. ანაგლიზ ღრმაწლოვანი ნავსადგურის პირველი ფაზის ადრეული სახმელეთო სამუშაოების 80% დასრულებულია. პროექტის მფლობელი კომპანიის ინფორმაციით, სამუშაოების სამოქმედო გეგმის მიხედვით მიმდინარეობს. ტერიტორიაზე დასრულდა 100 ჰექტარზე ნაყოფიერი ფენის თითქმის სრულად მოხსნა. სამშენებლო არეალის 100% კი გათავისუფლებულია ნარჩენებისგან, მათ შორის შენობა ნაგებობებისაგან და სახიფათო ნარჩენებისგან. ამ ეტაპზე პორტის ტერიტორიაზე 2,5 კილომეტრამდე სამელიორაციო არხის მშენებლობა მიმდინარეობს. ასევე წყალსაკაჩის სადგურის სახმელეთო სამშენებლო სამუშაოების ყველა ეტაპის განმავლობაში კი გაგრძელდება დაკვირვება ფლორასა და ფაუნაზე, რათა მშენებლობის პროცესში სათანადო გარემო პირობები შეიქმნას. ონის მუნიციპალური უწერის მინერალური წყლის შესწავლა მოპოვების მიზნით უახლესი 7 წლის განმავლობაში მინიმუმ 5 მილიონი ამერიკული დოლარის ინვესტიცია განხორციელდება და არანაკლებ 50 ადგილიანი ტურისტულ გამაჯანსაღებელი კომპლექსი აშენდება. საინვესტიციო ვალდებულება ითვალისწინებს ლიცენზიას, რომლის მფლობელიც 2018 წლის მაისში ჩატარებული აუქციონის შედეგად გამოვლინდა. სამინისტროში აღნიშნავენ, რომ პროექტის განხორციელება მნიშვნელოვანია რაჭის რეგიონში, როგორც ეკონომიკური საქმიანობის მასშტაბების, ასევე ადგილობრივი ბიუჯეტის შემოსავლების მატების თვალსაზრისით. თამაზ სომხიშვილი გლობალ სელის 10%-იან წილს 700,000 ლარად ყიდულობს. ეს იმას ნიშნავს, რომ კომპანიის საბაზრო ღირებულება ამ დროისათვის 7 მილიონ ლარს უტოლდება. სომხიშვილი გლობალ სელის დამფუძნებელს, ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტოს ყოფილ ხელმძღვანელს გიორგი ზვიადაძეს წილის უკან გამოსყიდვის შესაძლებლობასაც აძლევს. მხარეების მიერ გაფორმებული ხელშეკრულებით წილის გაფორმებიდან 3 წლის განმავლობაში თუ ზვიადაძე წილის გამოსყიდვას მოინდომებს, მეწილეს გადახდილ თანხას და ასევე დამატებით ამ ღირებულების წლიურ 5%-ს დაუბრუნებს.
საქართველოს ავიაბაზარზე კი ივნისიდან 3 ახალი ავიაკომპანია შემოდის. კომპანია Voyager-ის დირექტორმა მიეწოდა BMG-ს ამის შესახებ ინფორმაცია. მარიამ ქრევიშვილი ამბობს, რომ საქართველოში 5 ავიაკომპანიის გენერალური დისტრიბუტორია, მათ შორის წარმოადგენს 3 ახალ ავიაკომპანიას, რომელიც ქართულ ბაზარზე ოპერირებას ახლა დაიწყებს და ესენია სალამიარი, რომელიც ომანის ეროვნული ავიაგადამზიდავია, ჯაზერა Airways-ი, საუდის არაბეთის ეროვნული ავიაგადამზიდავი და Flynas-ი, რომელიც ქუვეითის ეროვნული ავიაკომპანია გახლავთ. შესყიდვების სააგენტოს დავების საბჭომ კი Colliers International Georgia-ს საჩივარი ნაწილობრივ დააკმაყოფილა და სატენდერო კომისიას საკუთარი გადაწყვეტილების გადახედვა დაავალა. საუბარია ბათუმის სტადიონის მშენებლობის ზედამხედველობის ტენდერზეც, რომელშიც Colliers International Georgia ჯერ გამარჯვებულად დასახელდა, მოგვიანებით კი 3 კომპანიის ადმინისტრაციული საჩივრის საფუძველზე სატენდერო კომისიამ საკუთარი გადაწყვეტილება გაუქმა. აღსანიშნავია ისიც, რომ მანამდე ამავე კომპანიამ 3 კომპანიას შეპესე მშენებელ ტექსტზე დამხედველ ნიკოლოზ ბოკუჩავას, იოკო ჯგუფს და ტრიჯიტის საჩივარზე უარი უთხრა, მოტივად კი ის დასახელდა, რომ არც ერთ მათგანს ტენდერში მონაწილეობა არ ჰქონდა მიღებული და შესაბამისად არც მათი კანონიერი ინტერესი ერღვეოდა. ესეთი ბიზნეს სიახლეების პირველი ნაწილი ჰქონდა, წიგნის საავტო მიმოხილვა გველდება. შეერთებულ შტატებსა და ჩინეთს შორის სავაჭრო ომის საფრთხის განელების კვალობაზე, იდეაში მილევადობაზე შეიძლება საუბარი, ამერიკული დოლარის კურსი ბოლო 5 თვის მაქსიმუმს უახლოვდება. ამის ძირითადი მიზეზი, როგორც გითხარით, არის ის, რომ ტრეიდერები და ინვესტორები დოლარზე გაყიდვის პოზიციებს თანდათან ხურავენ. ეს ტენდენცია კი ზედიზედ მეოთხე კვირაა გრძელდება და წლის დასაწყისის შემდეგ დოლარზე ასე ცოტა გახსნილი მოკლე პოზიციები არც დაფიქსირებულა. სხვაჩვერის საინვესტიციო კომპანია State Street Global Advisors მაკროსტრატეგი ტიმოტი გრაფი ამბობს, რომ მოკლე პოზიციების მცირე მოცულობის პირობებში დოლარს შემდგომი ზრდის პოტენციალი კვლავ გააჩნია. დოლარი შედარებით გამყარდა ქართულ ლართან მიმართებაშიც. ლარი დოლართან წყვილი 2.44-ია, ევროს ფასმაც მოიმატა 2 ლარი და 88 თეთრი დაგჭირდებათ ევროს შესაძენად. ლირა 53 თეთრზეა, ფუნტ სტერლინგი 3 ლარის და 28 თეთრის ნიშნულს ინარჩუნებს. იდეაში უკვე ჩვენ შეგვიძლია გადავიდეთ ამინდის პროგნოზებს, მე მგონი, იმიტომ რომ საკმარისზე მეტად გავაკეთეთ სავალუტო პროგნოზები, მას ანა გაგაცნობთ და მასში დაეხმარება გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციები. ის პროგნოზის სპონსორია SEU Development-ი. გარემოს ეროვნული სააგენტო გვატყობინებს, რომ ამინდი საქართველოში ამიერკავკასიის ჩრდილოეთიდან მოქმედი შედარებით ცივი ჰაერის მასების და სამხრეთიდან გავრცელებული თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით იქნება განპირობებული. მოსალოდნელია დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება. დასავლეთ საქართველოში იქნება უმეტესად უნალექო ამინდი, აღმოსავლეთ საქართველოში ზოგან შესაძლოა იყოს ხანმოკლე წვიმა ელჭექითაც. იქროლებს აღმოსავლეთის მიმართულების ქარი. სოხუმში 28 გრადუსი იქნება, ბათუმში 27, ქობულეთში დღის განმავლობაში მაქსიმალური ტემპერატურა 28 გრადუსს მიაღწევს, ფოთში კი 29 გრადუსი დაფიქსირდება. ქუთაისში 31 გრადუსია მოსალოდნელი. ზუგდიდში 30, ოზურგეთში დღის განმავლობაში მაქსიმალური ტემპერატურა ასევე 30 გრადუსი იქნება, ონში 28, გორში 30 გრადუსი, ცხინვალში ასევე 29 გრადუსი და რუსთავში 28 გრადუსი დაფიქსირდება. ახალციხეში დღის მეორე ნახევრიდან შესაძლებელია ხანმოკლე წვიმა იყოს, თან ელჭექით და 26 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურა, ბორჯომში 27, ბაკურიანში დღის მეორე ნახევრიდან იწვიმებს, ელჭექის ფონზე და 20 გრადუსი დაფიქსირდება, ახალქალაქში ასევე წვიმა და ელჭექია მოსალოდნელი საღამოს და 18 გრადუსი, სტეფანწმინდაში ნალექს ელოდებიან და 19 გრადუსი. თელავში უმეტესად უნალექოდ ჩაივლის დღე და 30 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურა. თბილისში დრო გამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს, უმეტესად უნალექოდ ჩაივლის დღე, იქროლებს სამხრეთ აღმოსავლეთის მიმართულების ქარიც და იქნება 30 გრადუსი მაქსიმალური ტემპერატურა დღის განმავლობაში. ჩვენც ძალიან საინტერესო საქმიანი დილა გველის, თუ არ ჩავთვლით, რომ ჩვენი ერთ-ერთი სტუმარი, საკმაოდ ხშირი და საინტერესო რესპონდენტი, ბატონი ზურაბ უჩუმბეგაშვილი უკვე საქმიანი დილის კულისებშია.
მასთან სულ რამდენიმე წუთში განვაახლებ საუბარს მე და ანა ალპიაშვილი, მანამდე კი საქართველოში მეფრინველეობის განვითარების გარდა კიდევ რა თემებს შევეხებით და ასევე სპიკერების ვინაობა. ამიტომ კიდევ ერთხელ ნახოთ საქმიანი დილის ანონსი. 23 მაისს დილას საქმიანად იწყებენ ზურაბ უჩუმბეგაშვილი, ჰაის ვოსკამპი, ალექსი პეტრიაშვილი, ნინია მაჭარაშვილის სტუმრები გვანცა ჯობავა და ნათია ზაქრაძე იქნებიან. ნინო ზამბახიძე ანა ფაშალიშვილს მასპინძლობს. დილა საქმიანია TV Pirveli-ზე. ვაჭრობაში საბოლოო მომხმარებლისათვის მიწოდების მიზნით განთავსებული გაყინული ფრინველის ხორცი შეფუთული უნდა იყოს, შეუფუთავი აღარ, ცვლილებად ცხოველური წარმოშობის სურსათის ჰიგიენის სპეციალური წესის შესახებ საქართველოს მთავრობის დადგენილებაში შევიდა. ამ დადგენილებაში ასევე აღნიშნულია, რომ საცალო ვაჭრობაში განთავსებული გაყინული ფრინველის ერთი შეფუთვა უნდა მოიცავდეს ფრინველის ერთ ტანხორცს ან ერთი სახეობის ფრინველს, მაქსიმუმ ერთი ტანხორცის შესაბამის ნაწილებს. შეფუთვაზე განთავსებული უნდა იყოს ეტიკეტი საქართველოს კანონმდებლობის შესაბამისად. რას ცვლის ეს ბაზარზე ქართველი მწარმოებლებისათვის თუ ექსპორტიორებისათვის? ამაზე ვისაუბრებთ სტუმართან. ზურაბ უჩუმბეგაშვილს საქართველოს მეფრინველეობის განვითარების ასოციაციის ხელმძღვანელს მასპინძლობთ საქმიანი დილის სტუდიაში. მოგესალმებით ბატონო. საქმეებზე რა მოგახსენოთ, ყველას გაგვეცინა ამ კანონის საკითხვის გამომდინარე, ცოტა ძნელად წარმოსადგენი არის, რომ ამა ხელი შეუწყოს ან მომხმარებლის ინტერესების განვითარებას, ან თითო რომელიმე მეფრინველეობის ფაბრიკისა. თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ ახლა, რომ ერთი ტან ხორცის ფრინველის დანაწევრების შემთხვევაში განისაზღვროს, რომ ეს კონკრეტული ნაწილი დაუშვათ ფრთა. არის ფაბრიკები, იმპორტიორებიც და ადგილობრივებიც, რომელიც რამდენიმე 1000 ფრინველს ამუშავებს ერთ საათში. ყველაფერი ეს დანაწევრებული გროვდება ერთ დიდ შემგროვებელში და შემდეგ ხდება მისი დაფასება. როგორ უნდა განისაზღვროს, რომ ერთი ფრინველის არის თუ მეზობელი სხვადასხვა ფრინველის არის? ან რანაირად უნდა შეიფუთოს ორი ცალი, დაუშვათ ფრთაზე ვისაუბროთ, ორი ცალი ფრთა. სადმე მსოფლიოს რომელიმე ქვეყანაში გინახიათ ორი ფრთა შეფუთული? ეს ხო ელემენტარულად იმ დონეზე გაზდის უბრალოდ ამ პროდუქციის ფასს, რომ ის მიუწვდომელი იქნება მომხმარებლისთვის იმპორტის შემთხვევაში. ასევე ადგილობრივსაც დანიშნულება რა არის მაშინ ამ ბოლოს? ხო, არ ვიცი, ინდუსტრიასთან ქონდა წინასწარ კონსულტაციები ამ თემაზე? ამ საკითხზე არა, სხვათა შორის ამ საკითხზე არ ქონია, ყოველ შემთხვევაში მე არ დავსწრებია და აი მეორე საკითხია წყლის შემცველობასთან დაკავშირებით, იმასთან დაიწყო და არის. ამ საკითხზე არ ყოფილა და იცით როგორ არის? ეს აბსოლუტურად მე ვფიქრობ, თუ შესაძლებელია ამ კანონის მოქმედება აუცილებლად უნდა შეჩერდეს. ელემენტარულად ავიღოთ, აი არც თუ ისე დიდი ხნის წინათ განვითარებული მოვლენები, როცა კარფურში დაიწამლა 20-ზე მეტი ადამიანი. დღესაც ვერ ვადგენთ, რომ ის კონკრეტული ქათმის ბრალი იყო თუ იმ დაფის, რომელზეც ამ ქათმის დამუშავება მოხდა. ამის დადგენა ვერ ხერხდება? ვერ ხერხდება, როგორც მე ვიცი, ვერც ამ ეტაპზე. ასეთი შემთხვევების თავიდან ასარიდებლად იქნება სწორედ შეფუთვა. პირიქით, ესეთი შემთხვევები იმატებს და რატო იმატებს? ჩვენ ხო არ გვგზავნებთ იმპორტირებულს შეუფუთავის შემოტანას. ჩვენ კანონში გვიწერია საბოლოო მიწოდება. ამიტომ იმპორტიორს შეუძლია ერთი სერიოზული პარტია დაუშვათ 100 ტონა შემოიტანოს, შეუფუთავის სახით მიაწოდოს მაღაზიებს, მომხმარებელს მარკეტს და შემდეგ მარკეტმა საცალო ვაჭრობა უნდა გადაფუთოს ის. როგორ წარმოგიდგენთ ახლა ამ ხელა რაოდენობის გადაფუთვა თუ ვერ შეძლო კონკრეტულ შემთხვევაში იმ ობიექტმა, რომელიც მოწინავე თითულება და ყველანაირი პირობა აქვს, ქართული სავაჭრო ქსელი შეძლებს ამის ჯერ დეფროსტაციას, შემდეგ რაღაცა შესაფუთ მასალაში შეფუთვას, რომ ეს პროდუქტი არ დაბინძურდეს. აი ამაზე თუ ვერ მემიქით რა. რამდენად საზიანოა, ან რამდენად ვთქვათ პირიქით მნიშვნელოვანი არის, რომ ის იყოს შეფუთული. შეფუთული ძალიან კარგი ესთეტიური თვალსაზრისითაც იქნება ისეთი ნორმების მიხედვით, როგორიც ეს ვთქვათ. რა თქმა უნდა, ანა, ჯობია რომ საერთოდ შეფუთულზე გადავიდეთ და ამ მეწყიღან იმიტომ თქვი წყლის შემცველობაზეც და იმას ყველა კანონი მივიღოთ ერთად. რა თქმა უნდა შემოდიოდეს შეფუთული და არა შეუფუთავი, მაგრამ იმის საცალო ვაჭრობაში გადაფუთვა არარეალურია და სერიოზული რისკ ფაქტორის მატარებელია. იქ ხო გეუბნებით, წარმოვიდგინეთ ახლა სავაჭრო ქსელი ჩვენთან საკმაოდ განვითარებელია, ეხლა ვითარდება, ასე ვთქვათ, ქსელური მარკეტინგი. ხო ძირითადად არის რეგიონებში განსაკუთრებით წვრილი მარკეტები. წვრილმა მარკეტმა უნდა მიიღოს ყუთებით, შემდეგ მოახდინოს მისი დეფროსტაცია, შედარებით გალღობა და გადაფუთვა და ისევ გაყინვა. ხო სხვანაირად ხო შეუძლებელია მათ თუ შეუფუთავი საქონელი მიიღო. არა და შეუფუთავი საქონელი შემოსვლა აკრძალული არ არის.
აწი თავიდანვე ჩავგვედო კანონში, რომ ქვეყანაში შემოვიდეს მხოლოდ შეფუთული ეს ხომ არ არის ირიბი მცდელობა სწორედ იმის, რომ შეუფუთავ საქმეებთან დაკავშირებით იყოს რეალურად უფრო ნაკლები მოთხოვნა, იქიდან გამომდინარე, თუნდაც იგივე პატარა მარკეტებისათვის იმედად გაიზრდება ხარჯი შეუფუთავი საქონლის გადასაფუთად, რომ მათ უბრალოდ მომხმარებელს უფრო იაფად შეძლებენ. მოდი ახლა ესე წავიდეთ, რა თქმა უნდა, მაგრამ მოდი ეს წავიდეთ, მივიღოთ რატო შემოდის შეუფუთავი საქონელი. ხო არც ერთ ქვეყანაში თითქმის ეს არ ხდება, ჩვენთან ხდება, რატო შემოდის? ჩვენი საზღვარი არის დაუცველი. როცა საზღვარზე საქონელი შემოდის, იმას არც ხარისხზე და ხარისხზე როგორ არა სალმონელაზე ბაქტერიული დაბუძა ამოწმებენ, მაგრამ აი წყლის შემცველობაზე იგივე კაცშვილი არ ამოწმებს. აქედან გამომდინარე შეუფუთავი საქონელი მოითხოვა თვითონ ბაზარმა. ამ შემთხვევაში მომხმარებელი ვიზუალურად ხედავს რა სახის პროდუქციას ყიდულობს. როცა არის ფრინველის ხორცი ინექტირებული და მაშინ 15-20% წყალია, მას რო კარგად შეფუთავ პარკში მომხმარებელი ვერ დაინახავს, მხოლოდ სახში რომ მიიტან, სახში გაარკვევთ ეს რა არის და როგორ არის. შეუფუთავის შემთხვევაში ამას ვიზუალურად ხედავთ და გააქვთ ალტერნატივა არჩიოთ და დაუშვათ შეიძლება ცოტა დაბალი ასე ვთქვათ ვიზუალური სახის პროდუქტი იყიდოთ, მაგრამ დარწმუნებული იყოთ რომ ფულს იხდით ხორცში. ამიტომ ჯერ უნდა მივიღოთ კანონი რა ხარისხის პროდუქცია, რა წყლის შემცველობის პროდუქცია შემოვიდეს და მერე უნდა ვისაუბროთ შეფუთვას. წყლის შემცველობის თემაზე რა ხდება, ბატონ ზურაბ? წყლის შემცველობის თემაზე ჩართული ვარ, ძალიან დიდი მადლობა სოფლის მეურნეობის სამინისტროს სრულსახეს არ ვიტყვი როგორც არის და ბატონ გელახანიშვილს რომ ჩვენ ჩავქვთო როგორც იმპორტიორები, ასევე ადგილობრივი წარმოება, ასევე ასოციაცია ამ პროცესში, იმიტომ რომ ფაქტურად ყველა რეგიონის ქვეყანა და არა მარტო რეგიონის ქვეყანა, მთელ მსოფლიოში მოქმედებს რაღაც რეგულაციები. ჩვენთან ამ რეგულაციებს ცოტა მწრალი შეხედულება რადგანაც გონიათ რომ თუ სიტყვა რეგულაცია გაისმა აუცილებლად ევროპა დაგტუქსავსა თიც დაგვიქნას. რა ხდება და ხდება ის რომ მაქსიმალური წყლის რაოდენობა, ალბათ უნდა იყოს პროდუქტში 5% და არა მეტი, ბუნებრივი. სამინისტრო? ასე ფიქრობს რუსეთი, ასე ფიქრობს ევროპა, ასე ფიქრობს გაგიქცინებას აზერბაიჯანი, სასოფხეთი, უკრაინა, ყველა ქვეყანა ასე ფიქრობს და ასეთი რეგულაციები აქვს. დადგენილი აქვს ყველას. ჩვენთან არანაირი ზღვარი არ არის, შეგვიძლია 50-50-ზე ქათამში შევიყვანოთ ასე თქვა მარინირებული წყალი, სულფატები და მოვახდინოთ ჩვეულა ეს სხვათა შორის აი ძალიან ისეთ სასაცილოა, მაგრამ ეს როგორც ხელს უშლის ადგილობრივ წარმოებას, ისე კეთილს ინდისეერ იმპორტიორს, იმიტომ ის იმპორტიორი, რომელიც რეალურად ნატურალურ პროდუქტს შემოაქვს და ასეთი არ არის ცოტა ფაქტურად ფასში ვერ ეწევა იმას, ვინც წყალს ყიდის ხორცს. ბატონო, წყლის შემცველობასთან დაკავშირებით რა ეტაპზე ვართ კონსულტაციებში? წყლის შემცველობასთან დაკავშირებით წინა პარასკევს ჰქონდა შეხვედრა, სამუშაო ჯგუფები შეიქმნება და ალბათ როგორც იმპორტი, ასევე ადგილობრივი წარმოება სოფლის მეურნეობის სამინისტროსთან ერთად გაივლის ყველაფერს, რა დადგინდეს, როგორ დადგინდეს, ძალიან მარტივი დასადგენია, იმიტომ საქართველოში არსებული სიმძლავრეები, რაც არის სასაკლაოების, უბრალოდ დაკვირვების მეთოდით გამოვლინდება მათ ასე ვთქვათ პატიოსნად მუშაობის შემთხვევაში რა წყლის შემცველობის პროდუქციის სავარაუდოდ ეს 5% იქნება. სავარაუდოდ 5-5.5 მაქსიმუმ. ჰარმონია თუ იყო ბრძოლობისას, ანუ იმპორტიორებმა სხვებმა ხო არ გააპროტესტეს. ვინც რა თქმა უნდა, ვინც ახლა სერიოზულად ასე ვთქვათ წყალს ყიდის ხორცს ფასად, რა თქმა უნდა გააპროტესტეს, მაგრამ აქ არის ძალიან ესეთი მკაცრი და გადამწყვეტი ზომები მისაღები. უნდა აიგზალოს ერთხელ და სამუდამოდ და დამთავრდეს ამას უნდა დაესვას წერტილი. ადმინისტრირების საკითხთან დაკავშირებით თუ არის უკვე მსჯელობა, როგორ მოხდება, თუნდაც საზღვარზე შემოწმება, როცა თქვა ამბობთ, რომ ტონობით შემოდის ერთი პარტია, აი აქ შემოწმების რა მექანიზმი არსებობს? ადმინისტრირების ახლა უშუალოდ ამ ეტიკეტირებასაც შეეხება, მაგრამ ადმინისტრირება ჩავთვალოთ, რომ თავიდანვე ვერ მოხდება რა, ანუ მარკირებას რო შევეხოთ პირველსაკაც, ეგ ვერ მოხდება ვერანაირად. აი უბრალოდ შეიძლება ჯერ ვიღაცამ შეფუთა დაუშვათ იმას რა ფასი დაედება. ფაქტობრივად იმპორტი ამით იკეტება დანაწევრებული ფრინველის ხორცის კუთხით. არც ერთი ევროპული, არაევროპული ქვეყანა ორ ცალფთას არ შეფუთავს. რომ შეფუთოს, ხო სასაცილოა, როგორ ახლა დავნომროთ ეს ფრთები, მასკლები უბრუნდები ბატონ ზურაბ, შეუფუთავს, რომელიც როგორც თქვენ ბრძანეთ, ამისი ანალოგი არ არსებობს, გარდა საქართველოს და ალბათ კიდევ ჩვენი მსგავსი ქვეყნებისა. ეს ხო არ დაუპირისპირეთ ამ გადაწყვეტილებით, რომელიც 1 აგვისტოს სულ რაღაც 3 თვეში შევა უკვე ძალაში. ეს ხო არ იყო ჩადებული მთავრობის ამ გადაწყვეტილებაში, ანუ საუბარია გადაწყვეტილებაზე, რომელზეც თქვენ ამბობთ, რომ მოდი გადავავადოთ, ან შევცვალოთ ეს დადგენილება, რომელსაც გიორგი კვირიკაშვილი აწერს ხელს. კი ბატონო, იცით როგორ არის, აი ამის უბრალოდ ამოქმედება, ხო, აი რატო ვიღებთ ამ დადგენილებას, მან უნდა იმუშაოს. ან თქვენ აღსრულების ვერ აასრულებენ, უბრალოდ ფიზიკა, ვინც ამას მეტყვის, რომ აი არ ვიცი, ელემენტარულად ის, რომ ვინც ამ კანონებზე მუშაობდა, ის რომ შესულიყო და სასაკლაო ენახა, როგორ ხდება ფრინველის დაკლა და დანაწევრება, ამ კანონს არ მიიღებდა. შეუფუთავი იმპორტირებული რომ ვეღარ შემოვა
ეს დადგენილება ეგეთი ის არ არსებობს. იმპორტზე არ არის შეზღუდვები. სადაც ბოლო ასე ვთქვათ მიწოდებისას იქნება. იმპორტი არ არის ასე ვთქვათ შეზღუდული ამით. იმპორტი არანაირად არ ზღუდება შეუფუთავის შემოტანით. თუ ფასი მაინც გაიზრდება, თუ ვამბობთ, რომ ჩვენ შეუფუთავი საქონელი იმიტომ იყიდება, რომ მას შედარებით დაბალი ფასი აქვს და მისი თვითღირებულება რეალურად იმდენად გაიზრდება, რომ შესაძლოა, არ ვიცი, რამდენი შეიძლება დაემატოს კონკრეტულად თეთრები თუ ლარების მიხედვით, მაგრამ თუ ის გაუტოლდება დაახლოებით ფასით ან მიუახლოვდება ისეთ ხორცს, რომელიც შეფუთული არის თავიდანვე და რეალურად სხვა კრიტერიუმებს ბევრს კიდევ აკმაყოფილებს, მაშინ ხომ არ გამოდის, რომ შესაძლოა მოთხოვნაც აღარ იყოს ბაზარზე, იმიტომ რომ ის გამოწყვიდულობდით რეალურად შეუფუთავ, თქვათ, საქონელს, დღეს მისი ფასიც მაღალი არის და აღარ არის ინტერესი. რა თქმა უნდა, ეს გაზდის თვითღირებულებას ყველანაირად, იმიტომ შეფუთვას როგორც მოშახელის, ასევე თვითონ შესაძლებელი მასალების ხარჯი ექნება, ტექნოლოგია ექნება, იქ რისკებსაც გაზდის, რა თქმა უნდა, ეს თვითღირებულებას გაზდის და მიუახლოვებს შეფუთულთან. მაგრამ თუ გაითვალისწინებ იმას, რომ დღესდღეობით სადღაც 60-65% მაინც მოხმარებული ფრინველის ხორცისა არის იმპორტირებული, კონკრეტულად მომხმარებელს ესდება ფასი. ამ შემთხვევაში კი და არა იმპორტის შეზღუდვა. და არა იმპორტის შეზღუდვას, ანუ აქ მომხმარებელი უფრო მეტად ზარალდება, ვიდრე იმპორტიორი. იმიტომ იმპორტიორი იმ ღირებულებას იმ დანახად ისედაც ჩადებს იმ ფასში. თუ ეყიდებოდა რაღაც პროცენტული რაოდენობა, იმაზე შეიძლება ცოტა ნაკლები გაეყიდოს, მაგრამ იმპორტიორი ამ შემთხვევაში არაფერს არ კარგავს. ეს ცოტა სხვანაირად მოსაწესრიგებელი და გასაგებია. აი რა ფორმით ფიქრობთ, რომ ეს საკითხი შეიძლებოდა რომ უფრო უკეთესი შედეგისათვის ყოფილიყო, თქვათ, გადაწყვეტილი. აი ძალიან მარტივად, არ უნდა ვიფიქროთ ესთეტიურ ხარეზე და ბაქტერიულად, ასე ვთქვათ, დაცულობაზე, არ უნდა ვიფიქროთ მომხმარებელზე. თუ ჩვენ პირველ ხარეზე ვფიქრობ და ეს კანონი უფრო პირველ ხარეზე მუშაობს, თავიდან უნდა აკრძალულიყო საერთოდ ასე ვთქვათ, არა შეფუთული და არა მარკირებული საქონლის შემოტანა. რა საჭიროა სიტყვა ბოლო მომხმარებლამდე. ანუ ჩვენ ფაქტურად ვაძლევთ საშუალებას ქვეყანაში შემოვიდეს რაღაცა, რაც არ მოგწონს, აი ამ კანონიდან გამომდინარე, არ მოგწონს, მაგრამ ვაძლევთ საშუალებას შემოიტანოს და შემდგომ ვეძებთ გზებს, როგორ გადავფუთოთ ის და როგორ მივიტანოთ მომხმარებლად. ჩვენ გავაგრძელებთ ამ თემაზე საუბარს და ჩემი ბოლო კითხვა, ბატონ ზურაბ, წყლის შემცველობასთან დაკავშირებით გავიგე სამუშაო ჯგუფები და პროცესი და რუტინა, მათ შორის ბიუროკრატიული, როგორ ფიქრობთ, როდის იქნება გადაწყვეტილება თქვენი აზრით, რა შთაბეჭდილება დაგჭათ ბატონ ხანიშვილთან და სხვა კონსულტაციებისას? ნუ თუ გაითვალისწინებთ იმას, რომ ეს სამუშაო ჯგუფებს ალბათ შექმნას არაფერი არ უნდა ჯგუფებს ახლა მანდ რამდენიმე კაცია საწახებელი საწარმოებზე ვისაც შემოაქვს, როგორი იქნება უბრალოდ დაკვეთა, ანუ მე ვფიქრობ, რომ ეს სადღაც მაქსიმუმ 2-3 თვეში უნდა იქნას მიღებული, იმიტომ აქ არ არის ახლა ახალი რაღაცა ტექნოლოგიური რაღაცა გამოკვლევების ჩატარება, არის ელემენტარული, სადღაც 20 ქვეყნის გამოცდილების აღება შეიძლება და საშუალო პროცესზე ჩამოყალიბება და საქართველოს სპეციფიკის გათვალისწინება. კი, უბრალოდ აქ როგორიც არ უნდა იყოს ეს დროში გაჭიმული, აქ არაფერი გამოსაკლოვი არ ითქვა და გაკეთდა. მომხმარებელთან არ უნდა მიდიოდეს ჩვენ ახლა ოჯახით დაშპრიცული. ხო, არ უნდა მიდიოდეს, ასე წყალი არ უნდა იყიდებოდეს ხორცის ფასად, მიუხედავად იმისა, რომ იმაში საკმაოდ ძვირად ღირებული რაღაც სანელებლებია განელებული, თუ არა და უკიდურეს შემთხვევაში თუ ევროპა ამასაც წინააღმდეგი წავადათ ის დაგვიქნებს, დავაწეროთ, რომ ამაში წყლის შემცველობა არის 15-20%. და ელემენტარულად ისე კი არ დავაწეროთ, ახლა კვერცხერო შემოდის აზერბაიჯანული და ქართული ეტიკეტით იყიდება და კაცი არა მაგაზე მივხედა, მომკითხავ, იმიტომ ეტიკეტირების კანონი მივიღეთ კვერცხზე, შემოდის ქართული პროდუქცია შემოაქვს, არის ესეთი ქართული კვერცხის კომპანია, რომელსაც ქართული კვერცხიც აქვს, იგივე ეტიკეტით ყიდის აზერბაიჯანულ კვერცხს, ის აბსოლუტურად იგივე ეტიკეტი, უბრალოდ ერთ საწერია რომ დამზადებულია შეფოსო ქართული კვერცხის კომპანიის მიერ, მეორე საწერია რომ დამზადებულია შეფოსო ჰაჯი ქაბულის მეურნეობის მიერ. კაცი კანონთან არანაირი პრობლემა თან არა აქვს პრობლემა აქვს ჩვენთან წარმოებთან. ესე იგი, ამაზე დიდი ეთერიდან რა უნდა ვიყვირო მითხარით, ვა? ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ გავალუკე დალუქული დამხდება ეს წამში. იმედი მაქვს და ჩვენ ამ თემაზე საუბარს, ისევე როგორც ბოლო დადგენილებაზე, რაც მიიღო მთავრობამ, მის მაქსიმალურ საინფორმაციო უზრუნველყოფას და საუბარს პროფესიონალებთან გავაგრძელებთ. დღევანდელი დილის ეთერისთვის მადლობა ბატონ ზურაბ უჩუმბეგაშვილს, საქართველოს მეფრინველეობის განვითარების ასოციაციის ხელმძღვანელს. გავაცილებ სტუმარს და სულ მალე რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ ვიმოვიდეთ. საქართველოში საწვავის ფასი ისტორიულ მაქსიმუმს გაუტოლდა. ფინანსთა სამინისტრომ სადაზღვო ინდუსტრიის თხოვნა ამ ეტაპზე არ გაიზიარა და სადაზღვო ორგანიზაციებისათვის მოგების გადასახადის ესტონური მოდელი 2023 წლიდან ამოქმედება. დედაქალაქში არსებული გრძელი სამარშრუტო ხაზები კი შესაძლოა გაუქმდეს და მგზავრთა გადაჯდომის ადგილები დაწესდეს.
ბიზნესი ახლებით განვაგრძობ საქმიან დილას საქართველოში საწვავის ფასი ისტორიულ მაქსიმუმს გაუტოლდა, ანუ იმ აჩვენებელს, რაც 2012 წლის აპრილში ფიქსირდებოდა. ნავთობპროდუქტების იმპორტიორთა კავშირის ხელმძღვანელის ვანო მრალაშვილის ინფორმაციით, ცალკეული პროდუქტების სახეობების მიხედვით დღეს სუპერის ტიპის საწვავი და ევროდიზელი რეკორდულად ძვირია. მისი განმარტებით ფასის მატება ძირითადად დაკავშირებულია საერთაშორისო ბაზრებზე ნავთობის ფასის ზრდასთან, საწვავის გაიაფების მოლოდინი კი ამ ეტაპზე არ არსებობს. საერთო ჯამში ბოლო 1 თვის განმავლობაში საქართველოს საცალო ქსელში საწვავი ყველა სახის პროდუქციაზე რამდენჯერმე გაძვირდა, საშუალოდ 5-დან 11 თეთრამდე. ფინანსთა სამინისტრომ სადაზღვაო ინდუსტრიის თხოვნა ამ ეტაპზე არ გაიზიარა და სადაზღვაო ორგანიზაციებისათვის მოგების გადასახადის ესტონური მოდელი არა 2019 წლის იანვრიდან, არამედ 2023 წლიდან ამოქმედდება. საგადასახადო კოდექსში ცვლილებები მესამე მოსმენით პარლამენტის საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტმა განიხილა. BMG-ის ფინანსთა მინისტრის მოადგილე მლაშა ხუციშვილმა უთხრა, რომ საფინანსო სექტორისათვის მოგების გადასახადის ესტონური მოდელი 2023 წლიდან ამოქმედდება და მასში სადაზღვაო ინდუსტრია შედის, მაგრამ ხუციშვილი ამბობს, რომ სადაზღვაო ორგანიზაციებთან კონსულტაციები კიდევ გაგრძელდება და საბოლოო გადაწყვეტილებას 2019 წლის იანვრამდე მიიღებენ. დღეს მოქმედი ნორმებით ცვლილებებამდე აღნიშნული სექტორისთვის, მათ შორის საფინანსო სექტორისთვის და მათ შორის სადაზღვაო სექტორისთვის, რომელიც საფინანსო სექტორში არის შედის, მოგების გადასახადის ახალ მოდელზე გადასვლა გადავადებული იყო 2019 წლის 1 იანვრამდე. ფინანსთა სამინისტრო აგრძელებს სამიმართულებით მუშაობას წლის ბოლომდე სექტორთან ერთად და საბოლოო გადაწყვეტილება იქნება მიღებული 2019 წლის 1 იანვრამდე. სადაზღვაო ინდუსტრიამ არ იცის ჯერჯერობით პასუხი რა გადაწყვეტილებას მიიღებს? საბოლოო გადაწყვეტილება იქნება მიღებული წლის ბოლომდე და შესაბამისად აღნიშნული გადაწყვეტილება ბუნებრივია მათთვის იქნება ცნობილი, იქიდან გამომდინარე, რომ მათთან ერთად მიმდინარეობს მუშაობა. რატომ ვერ შედგა თანაინვესტირების ფონდსა და ცეზარ ჩოჩელს შორის მოლაპარაკება? ამასთან დაკავშირებით კომენტარი ბიზნესმენმა გააკეთა და აღნიშნა, რომ ცეზარ ჩოჩელი 4 ახალი საწარმოს აშენებას გეგმავდა თანაინვესტირების ფონდთან ერთად, მას ინდუსტრიულ ფორუმზეც ჰქონდა გაკეთება განცხადებული. ჩვენ ვთქვით, რომ ჩვენ ვითანამშრომლებთ ყველა ფონდთან, როგორც ქვეყნის შიგნით, ისე ქვეყნის გარეთ, მათ შორის თანაინვესტირების ფონდთანაც თუ ეკნებოდათ მათ სურვილი, რომ განახორციელებინა პროექტები ერთობლივად. ჩვენ რამოდენიმე წლის წინ გქონდა ერთხელ შეხვედრა, მაგრამ რატომღაც ჩვენი აზრები ვერ დაემთხვა პროექტზე, ამიტომ მაშინ არ შექმნა, მაგრამ ამ ეტაპზე მუშაობთ უცხოური საინვესტიციო კომპანიებთან. პირველი სავაჭრო დერეფანი, რომელიც აფხაზეთის მიმართულებას ფარავს ადლერის სიახლოვეს იწყება და ზუგდიდში მთავრდება. მეორე სავაჭრო დერეფანი ჩრდილოეთ ოსეთის სოფელ ნართან იწყება და გორთან მთავრდება. მესამე კი ლარსის სასაზღვრო გამშვე პუნქტზე მდებარეობს. სწორედ ამ ტერიტორიაზე გამავალი ტვირთი უნდა აღრიცხონ შვეიცარიელმა მონიტორებმა. ამ შეთანხმების ასამოქმედებლად კომპანია SGS-თან ქართულმა მხარემ ხელი გასული წლის დეკემბერში მოაწერა შეთანხმებას. დარჩენილ პროცედურებთან დაკავშირებით კი რუსეთთან ურთიერთობის საკითხებში საქართველოს პრემიერის სპეციალური წარმომადგენელი რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილესთან საუბარს უკვე პრაღაში 24 მაისს გეგმავს. შეიძლება ითქვას, რომ მიუახლოვდით იმპლემენტაციის, ანუ ზოგადად პროექტის განხორციელების ეტაპს. ამაზე გვექნება ახლა საუბარი პრაღაში, ზოგადად თუ როგორია ჩვენი ხედვები, აი შემდგომი ეტაპის თაობაზე, დროის მიხედვითაც, ზოგადად რა ნაბიჯები უნდა გადაიდგას, ძალიან არასტანდარტული პროექტია. ძალიან ორიგინალური. გამოცდილებაც არ არის არსად, რომ წახვიდე ნახო, შეისწავლო. ამიტომ ბევრი რამე ჩვენ თვითონ უნდა გავარკვიოთ. დედაქალაქში არსებული გრძელი სამარშრუტო ხაზები შესაძლოა გაუქმდეს და მგზავრთა გადაჯდომის ადგილები დაწესდეს. საუბარი ამის შესახებ თბილისის საკრებულოს სატრანსპორტო კომისიის სხდომაზე იყო, სადაც ავტობუსების და მიკროავტობუსების ხაზების რესტრუქტურიზაციის პროექტზე იმსჯელეს. პროექტს კომპანია სისტრა განახორციელებს, ქართული საკონსულტაციო კომპანია სპექტრუმ კონსალტინგის წარმომადგენლებმა ასევე აღნიშნეს, რომ შესაძლოა განხორციელდეს რუსთავიდან, გარდაბნიდან და მცხეთიდან თბილისში მოძრავი
უამრავი სამარშრუტო მიკროავტობუსებისათვის გაჩერებების, გარკვეული ადგილების დაწესება, რომლის იქითაც მათ თბილისში მგზავრების შემოყვანა აღარ შეეძლებათ. საუბარია იმაზე, თუ სად უნდა მოხდეს გადაჯდომა გაჩერების ადგილის დაწესება თბილისში შემოსული მიკროავტობუსებისათვის, რომ რუსთავიდან თბილისამდე მგზავრით ჩამოვიდეს კომფორტულად, ამაზე აღარავინ დაუბრუნდეს. საუბარია იმაზე, რამდენად სიღრმეში უნდა შემოდიოდეს მაგალითად თბილისში რუსთავიდან მომავალი სამარშრუტო მიკროავტობუსი, რადგან ჩვენ ამას აუცილებლად დავადგენთ. გადაჯდომა შეეხება არა მარტო რუსთავიდან, მცხეთიდან ან გარდაბრინდან შეომავალ სამარშრუტო მიკროავტობუსებს, არამედ დედაქალაქში არსებულ გრძელ მარშრუტებსაც. მოხდება დადგენა ადგილების, საიდანაც მგზავრის ძალიან კომფორტულად გადაჯდომა საზოგადოებრივი ტრანსპორტისა და სხვა საშუალებებით იგეგმება, ამბობს ასმათ აბესაძე. დაბა ბაკურიანში მრავალსართულიანი ავტოსადგომის მოსაწყობად გამოცხადებულ ტენდერში კი 3 კომპანია მონაწილეობს. სახელმწიფო შესყიდვების სააგენტოს მიერ გამოქვეყნებული ინფორმაციის მიხედვით, ამჟამად კომპანიების შერჩევა შეფასების პროცედურა მიმდინარეობს. რაც შეეხება კომპანიებს, ესენია შეპს ჯავა, რომელსაც შეთავაზებაში 25,446,478 ლარი აქვს, შეპს კომპანია Black-Sea Group 18,291,405 ლარიანი შეთავაზება და Build Industry, რომელსაც შეთავაზებაში თანხა მითითებული აქვს 12,147,959 ლარი. მუნიციპალური განვითარების ფონდმა პარკინგის დიზაინსა და მშენებლობაზე 14,9 მილიონი ლარის ღირებულების ტენდერი 23 მარტს გამოაცხადა. ამ ტენდერში წინადადებების მიღება 19 აპრილს დაიწყო. ფინანსური სახსრები ევროპის საინვესტიციო ბანკიდან მოზიდული კრედიტის ნაწილია. ასპის სტანდარტის დანერგვის ვალდებულება ბევრ მეწარმეს ექსპორტ შეუჩერებს, ამბობს კომპანია ქესქიას დამფუძნებელი მარიამ კოდუა. ის აღნიშნავს, რომ ძალიან ბევრი მეწარმე, ვინც თხილის ექსპორტს ახორციელებდა, იძულებული გახდება, რომ ადგილზე გაყიდოს პროდუქცია. გარკვეული ნაწილი შეეცდება სისტემის დანერგვას, თუმცა ეს დიდ ფინანსურ ხარჯებთან არის დაკავშირებული და ყველა ვერ მოახერხებს. ჩვენ შემთხვევაში ჯერ არ ვიცი ზუსტად როგორ მოხდება, რადგან ახალი საწარმო გვაქვს გასაკეთებელი, რადგან არსებულის გადაკეთება საკმაოდ რთულია ჰასპის პრინციპი, რომ დავნერგოთ ინფრასტრუქტურის ნაწილში დიდი ხარჯის გაწევა მოგვიწევს და სავარაუდოდ სექტემბრისათვის ამას ვერ მოვასწრებთ, ამბობს მარიამ კოდუა. თხილის ექსპორტიორებს 1 სექტემბრიდან ჰასპის დანერგვა მოუხდებათ, ცვლილებები თხილის შესახებ ტექნიკურ რეგლამენტშია შესული. სამშენებლო კომპანია სვეტის თბილისში მდებარე 4 და ბათუმის 1 ობიექტის 2000-მდე მობინადრე ამ დრომდე ელოდება შეჩერებულ ობიექტებზე სამუშაოების განახლებას. სვეტის გენერალური დირექტორი კი BMG-სთან ამბობს, რომ კომპანია ამ დროისათვის რეორგანიზაციის პროცესს გადის და ახალი ინვესტორის შემოყვანა იგეგმება, რომელიც შეჩერებულ ობიექტებზე მშენებლობას განაახლებს. რეორგანიზაციის დასრულებამდე კი ჯანელიძე ინვესტორის ვინაობას არ ამხელს, თუმცა აღნიშნავს, რომ მოლაპარაკებები საერთაშორისო ბაზარზე არსებულ კომპანიასთან მიმდინარეობს. კომპანია აგრძელებს სამუშაო რეჟიმს ქალაქის არქიტექტურის სამსახურთან, კონკრეტული სამუშაო გეგმა გაწერილია მათთან ერთად. უკვე ატვირთულია რაღაც პროექტები, სადაც მიმდინარეობს პროცედურულად დოკუმენტაციის მოლოდინის რეჟიმში ვართ, რომ მივიღოთ ნებართვა და გაგრძელდეს სამუშაოები. რაც შეეხება რეორგანიზაციას, რეორგანიზაცია მოიცავს სრულად როგორც პროექტების ინვესტიციების კუთხით რეორგანიზაციას, ასევე ადამიანური რესურსის ნაწილშიც რეორგანიზაცია შესაბამისად დაახლოებით ივნისის შუა რიცხვებამდე, ალბათ ივნისის რიცხვამდე ვიქნებით ამ კონკრეტულ პოზიციაში და განიხილება ინვესტიციების ალტერნატიული მექანიზმები, რადგან საბოლოო პასუხი უკვე ჩამოყალიბდება დაახლოებით ივნისის დასაწყისისთვის. სხვა მხრივ მიმდინარეობს ესე იგი მუშა რეჟიმი არქიტექტურის სამსახურთან და ძალიან მალე მოხდება კონკრეტული გადაწყვეტილებების მიღება. შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრის ინფორმაციით უცხოური ენების გამოცდაში ზღვარი მე-12 კლასის მოსწავლეების 99%-მა გადალახა. მინიმალური კომპეტენციის დადასტურება კი დაახლოებით 11%-მა ვერ შეძლო. რაც შეეხება საქართველოს ქართული ენისა და ლიტერატურის გამოცდა, ზღვარის გადალახვა მე-12 კლასელთა დაახლოებით 3%-მა ვერ მოახერხა და 97%-მა შესაბამისად გამოცდა წარმატებით ჩააბარა. მთელი ქვეყნის მასშტაბით დამამთავრებელი სკოლის მოსწავლეები გამოცდას უკვე ისტორიაში ცაბარებენ, კომპეტენციის დადასტურება მათ დღეს მათემატიკაში მოუხდებათ. საატესტატო გამოცდები 2018 წლის 24 მაისს ქიმიის გამოცდით დასრულდება. შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრის ინფორმაციით კი გამოცდებისათვის 49,000-ზე მეტი აპლიკანტია დარეგისტრირებული.
საშუალო განათლებამდე მშობლები ხშირად ზრუნავენ იმისათვის, რომ თავიანთ შვილებს სათამაშო და შესაბამისად სხვა აქსესუარები არ ქონდეთ საფრთხის შემცველი. ქართულ ბაზარზე კი უხარისხო საბავშვო პროდუქცია უხვად არის წარმოდგენილი. ამ თემაზე დიდი ხანია საუბრობენ, ამიტომ დავინტერესდით შესაბამისად ჩვენს ამ საკითხით და აღმოჩნდა, რომ არა მარტო სათამაშოები, არამედ ბრენდები, რომლებიც ექსკლუზიურად არიან ქვეყანაში წარმოდგენილები, მათი მიმსგავსებული სახელებითა და ლოგოებით ბაზარზე აქტიურად იყიდება, რის გამოც მშობელი ყიდვის დროს ხშირ შემთხვევაში ტყულდება და ევროპული საქონლის ნაცვლად სახლში ჩინური ნაწარმი მიაქვს. თემაზე ნინი ლონგურაშვილმა და რატი კაციტაძე მიმუშავეს. საბავშვო ეტლები, მანეჟები, მანქანის სკამები ეს მცირე ჩამონათვალია იმ პროდუქციისა, რომელსაც ჩვენს ქვეყანაში მშობლები იძენენ პატარებისთვის. თუმცა ძალიან ცოტა მათგანმა თუ იცის მათი წარმომავლობის, ხარისხისა და სანდოობის შესახებ. საქართველოში საკმაოდ ბევრი ბრენდია, რომლებიც საბავშვო პროდუქციას ბაზარზე ყიდიან. მათ უმეტესობას კი არ გააჩნია სერტიფიკატი, რომელიც მის ხარისხიანობას, უსაფრთხოებას და წარმომავლობას ქართულ სეგმენტზე კითხვის ნიშნის ქვეშ აყენებს. მშობლები კი ამას ყურადღების მიღმატოვებენ. საქმიანი დილა საბავშვო პროდუქციის ერთ-ერთ ბრენდთან საჭირო კითხვით მივიდა, როგორც for baby-ს საქართველოში ექსკლუზიურმა წარმომადგენელმა გვითხრა, ბაზარზე საკმაოდ ბევრი ბრენდია მიმსგავსებული ლოგოთი და სახელწოდებით, რასაც მშობელი პროდუქციის ყიდვის დროს შეცდომაში შეჰყავს. ამ ბრენდის ყველაზე დიდი პლუსი ევროპულ ბაზარზე არის თავისი ხარისხი და გამოირჩევა თავისი ხარისხით, იმიტომ რომ შემოწმებული აბსოლუტურად ყველა ნაწილი, აი მაგალითად სამივე ნაწილს მოყვება თავისი აი ესეთი შტრიხ-კოდი რა. იგივე სერტიფიკატი, რომელსაც ტელეფონითაც რო დაანათო, გიგდებს სად არის აწყობილი, რომელ ქარხანაში არის, ალერგიული ხო არ არის მატერია. იგივე ქარსითი, რომელსაც თავის სერტიფიკატი მოყვება, რითაც შეგიძლია შემოწმო, რომ ამ ქარსიც გაუვლია crash test-ი. საქართველოს შემოვიდა ამის ჩინური პატენტები, წენ უბრალოდ for ინგლისურად სიტყვებით და იძახიან, რომ ის არის ევროპული, ისიც არის კარგი, მაგრამ აი ეს არის ყველაზე დიდი კატასტროფა, იმიტომ რომ როდესაც ბავშვისთვის ყიდულობ შეუმოწმებელს, არ იცი ალერგიულია თუ არა, არ იცი ქარსითი გამოშემოწმებულია თუ არა, ეს არის რა ვიცი, ჩემთვის ყველაზე დიდი საშიშროება ბავშვთან მიმართებაში. და იმ ბავშვი იმასადებს სახეს, ენას, რა ვიცი, წვება, მეცმა დაიფაროს და ქარში როდესაც იხარ, ეს არის უსაფრთხოების ერთ-ერთი საშუალება და ისე ყიდიან, როგორც თვითონ ეს არის ევროპული, კარგი და სინამდვილეში არის ჩვეულებრივი რაღაცა ჩინური პროდუქცია, რომელსაც ჩინურად აწერია for baby. პროდუქციის უმაღლეს ხარისხს სიფრთხილით შერჩეული მასალები განაპირობებს, რომლებიც არის ანტიალერგიული და ყოველგვარი სხვა ნივთიერებებისგან დაცული. რადგან პატარები ყველას და ყველაფერს ხელით ეხებიან, მათი ჯანმრთელობის მნიშვნელოვან პირობას ხარისხიანი და ყოველგვარი საშიში მინარევებისაგან დაცული პროდუქციის წარმოება განაპირობებს. ასეთი ბრენდი კი საქართველოში ცოტა თუ მოიცეფნება. ჩვენი კომპანია წარმოადგენს კენგურუს, მონისა და კიკაბუს ბრენდების ოფიციალურ წარმომადგენელს საქართველოში, ოფიციალურ და ექსკლუზიურ დისტრიბუტორს, რაც ასევე დადასტურებულია შესაბამისი სერტიფიკატებით, რაც შეგიძლიათ რომ გადაამოწმოთ მათ ოფიციალურ ვებგვერდებზე, ევროპულ ვებგვერდებზე, ამას ხაზს გაუსვამ. თითოეულ კატეგორიას აქვს შესაბამისი კონკრეტული სერტიფიკატის კოდი. როგორიც არის მაგალითად ქარსითებში ECER44/04, ეს ძალიან უნდა მიექცეს ყურადღება გადაწყვეტილების მიღებისას, აუცილებლად, რომ ეს კოდი კონდეს ნებისმიერ პროდუქციას, კონკრეტულად ეს არის ქარსითების კოდი და პროდუქციის შეძენისას მომხმარებელმა აქცენტი უნდა გააკეთოს, აქვს თუ არა მისთვის სასურველ პროდუქციას ეს ევროსტანდარტის შესაბამისობის კოდი, ასევე ეტლების შემთხვევაში ეს არის EN1888 კოდი, რომელიც რა თქმა უნდა ჩვენს მიერ იმპორტირებულ ყველა პროდუქტს აქვს, ასევე ყველა პროდუქტს უნდა მოყვებოდეს შესაბამისი პასპორტი, სადაც რამდენიმე ენაზე უნდა იყოს აღწერილობა. ჩვენი მთავარი კითხვა თუ რა საფრთხეს შემცველ პროდუქციასთან გვაქვს საქმე გადამღებმა ჯგუფმა ალერგოლოგ ქეთევან მაჭავარიანისგან მივიღეთ პასუხი. რა თქმა უნდა, ბავშვობიდანვე ალერგენთან აი ესეთ სხვადასხვა საშუალების ქიმიური ნივთიერებებით შეღებილი, დამზადებული მეტალის ნივთები შეიძლება გახდეს კონტაქტური ალერგიის მიზეზი და ამ თვალსაზრისით მიზანშეწონილია ზუსტად ვიცოდეთ ის შემადგენელი კომპონენტები, რისგანაც არის დამზადებული ესა თუ ის საბავშვო ეტლი, ეს იქნება მანქანის ეტლი თუ ის სასეირნო ეტლი, რომლითაც სარგებლობს მშობელი ძალიან ხშირად და რასთანაც ბავშვს, ჩვილს თუ შედარებით მოზრდილს უხდება ხშირად შეხება, გამომდინარე იქიდან, რომ ამ შეხების შედეგად შეიძლება მოხდეს გარკვეულწილად ალერგიული პროცესის განვითარება, შემდგომში კონტაქტური ალერგიული დერმატიტის ჩამოყალიბება. საბავშვო პროდუქციის შეძენისას მთავარი ყურადღება მის ხარისხსა და წარმომავლობაზე უნდა გამოხელდეს და შემდეგ უკვე ფასზე. დღეს ინფორმაციის მოძიება ამ თუ იმ პროდუქციაზე ძალიან მარტივია. პროდუქტს უნდა ჰქონდეს შტრიხ-კოდი და ამ კოდის Google-ის საძიებო სისტემაში აკრეფისას უნდა იძებნებოდეს ეს პროდუქტი. ეს არის ყველაზე მარტივი გზა იმისთვის, რომ დადგინდეს, რა პროდუქტს ვყიდულობთ.
ინგლისის საფეხბურთო კლუბის ჩელსის მფლობელი რომან აბრამოვიჩი ინგლისის თასის გათამაშების საფინალო მატჩზე ვერ ჩავიდა. მის მიზეზი ნამდვილად არ არის მისი მეორე ნახევარი. აბრამოვიჩი თავისი კლუბის გამარჯვებას მანჩესტერ იუნაიტედზე ვერ დაესწრო, რადგან დიდი ბრიტანეთის ვიზა დროულად არ განუახლეს. Forbes-ის მილიარდერთა სიაში 140 ადგილზეა. და ჩელსის 2003 წლიდან ფლობს. ისე ზოგადად ინტერესისთვის თუ გაინტერესებდა ვინმე თუ გამოტოვეთ აღნიშნული მატჩი ინგლისის თასის ფინალში აბრამოვიჩის კლუბმა მანჩესტერ იუნაიტედი მინიმალური ანგარიშით, მაგრამ მაინც დაამარცხა 1-0. ფეხბურთზე ნაკლებად, მაგრამ აი მსოფლიოზე თან როგორც ასეთზე საუბარს უფრო დიდი დოზით და ძალიან საინტერესო ნარატივით ალექსი პეტრიაშვილთან ერთად გავაგრძელებთ სწორედ BMG-ს თანაწამყვანი არის ჩვენთან ერთად. ბუკა დილამშვიდობის. მოგესალმებით, მოგესალმებით ტელემაყურებელს. ეს ყველაზე ნაკლები ცუდი ამბავი არის მათ თავს. გამოქვეყნდა ძალიან მნიშვნელოვანი ანგარიში დიდი ბრიტანეთის პარლამენტის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის მიერ მომზადებული ამ სათაურით, საკმაოდ ესეთი ხმამაღალი მკუხარი სათაურით მოსკოვის ოქრო რუსული კორუფცია დიდ ბრიტანეთში. ეს თავიდან ბოლომდე ეხება რუსულ ფულს, რუსულ აქტივობას დიდ ბრიტანეთში. ობიექტურად უნდა აღინიშნოს, რომ არ არის დღეს დიდი ბრიტანეთისთვის, მაშინ, როდესაც იმყოფება დიდ ევროკავშირთან მოლაპარაკებებში გასვლის თაობაზე, ასეთი მკაცრი მტკიცე ნაბიჯების გადადგმა, უბრალოდ 14 მარტის მერე სკრიპალების ზე და არა მხოლოდ სკრიპალებზე განხორციელებული თავდასხმის მერე, სადაც პირდაპირ არის დადანაშაულებული რუსეთის ხელისუფლება, უმაღლესი ხელისუფლება, დიდ ბრიტანეთში ყველა ჩამოყალიბდა იმასთან დაკავშირებით, რომ business as usual, ანუ ჩვეულებრივი ურთიერთობების გაგრძელება მოხდა და საქმეს ცოტა ხანში ჩვეულებრივად ვაგრძელებთ, ვეღარ მოხდება. ამიტომაც ეს შესწავლა, რა თქმა უნდა, განხორციელდა და არა ამ ბოლო 2 თვის განმავლობაში, მაგრამ ამ კვლევის შედეგად ძალიან მნიშვნელოვანი დასკვნებიც დაიდო და ძალიან მნიშვნელოვანი რეკომენდაციებიც დიდი ბრიტანეთის მთავრობის მიმართ. დიდი ბრიტანეთის მთავრობა მიუხედავად იმისა, რომ ასეთ ტიპის კონკრეტული ნაბიჯების გადადგმა დაიწყო, ისევე როგორც დიდი შვიდეულის წევრი სხვა ქვეყნების მხრიდან განხორციელებული სანქციების თვალსაზრისით, არის ესე ვთქვათ ორ ცეცხლს შუა, იმიტომ რომ რუსულ ფულს სუნი არ ოდიოდა ამ დრომდე, თუმცა რთულად შელევადია 20 წლის განმავლობაში, ანუ პუტინის მმართველობის პრაქტიკულად მმართველობის პერიოდში 100 მილიარდი დოლარის ასე ვთქვათ ინვესტიცია, თანხა შევიდა დიდ ბრიტანეთში. ეს ძალიან სერიოზული თანხა, მარტო 4 მილიარდი არის კერძო საკუთრებაში დაბანდებული ყირიმთან დაკავშირებული სანქციების შემოღების შემდეგ, სანამ სანქციების შემოღება მოხდებოდა 270,000 კერძო საკუთრება შეიძინეს დღეების და ღამეების განმავლობაში. დიდი ბრიტანეთის მფარველობის ქვეშ არსებულმა ოფშორულმა ზონებმა და კუნძულებმა ესე ვთქვათ მიიღეს ახალი სახელწოდება ლანდრომატი, რომელიც ლანდრინგ ფულის გარეცხვას და ბანკომატის მაგივრად გახდა ლანდრომატი და ხდება ფულის გარეცხვა, კონტ ეს გარეცხილი ფული არ ჩერდება კაიმანის კუნძულებზე, ან დიდი ბრიტანეთის ვირგინიის კუნძულებზე, ეს მოდის პირდაპირ ბრიტანულ ეკონომიკაში, brიტანულ საფონდო ბირჟაზე შესყიდვები ხდება და ისეთი უკვე ავად სახელგანთქმული N+, რომელიც არის დერიპასკას ესე ვთქვათ კომპანია და მისი საქმიანობა ძალიან აქტიური იყო დიდი ბრიტანეთის ლონდონის საფონდო ბირჟაზე, რეალურად მე ხდება ისეთი სერიოზული ინვესტიცია
სანქციების ჩამდებიც, მიმღებიც, მოგებების მიმღებიც და შესაბამისად მე ხდება საფეხბურთო კლუბების შეძენა, ოქსფორდის სამთავრობო სკოლის დონაცია რუსი ოლიგარხების მხრიდან ყველაზე დიდი იახტების, მედია საშუალებების, წილების შეძენის და ასე შემდეგ. ამიტომ დიდმა ბრიტანეთმა გადაწყვეტილება მიიღო, რომ ამას წერტილი უნდა დაესვას. ეს ვერ მოხდება ერთი დღე-ღამის განმავლობაში. ბორის ჯონსონმა გააკეთა გუშინ ძალიან მნიშვნელოვანი განცხადება, რასაც მოყვა მძაფრი რეაგირება რუსეთის დიპლომატების მხრიდან, რომ ეს არის ესეთი აცთმოძულე, რუსთმოძულე შემოტევა, მორიგი ტალღა შემოტევა, აგონიური შემოტევა, მაგრამ ეს არის ძალიან მყიცე ნაბიჯი, ძალიან მნიშვნელოვანი ორი სიახლით. დიდი ბრიტანეთი ეხლა უკვე მხარს უჭერს ამერიკის შეერთებულ შტატებს Nord Stream 2-ის კრიტიკაში, რომ ეს წარმოადგენს საფრთხეს ნატოს წევრი ქვეყნების, ევროკავშირის წევრი ქვეყნების დემოკრატიული სახელმწიფოებისთვის, ამერიკის შეერთებული შტატები განიხილავს სანქციების შემოღებას მათ წინააღმდეგ, განიხილავს ოღონდ ჯერ ვინც შეიძლება იყოს ჩართული Nord Stream-ის მშენებლობაში, იმიტომ რომ ეს არის ყველაფერი შემდგომში აკუმულირდება რუსეთის ხელისუფლებაში. ეს არ არის ბონდიანადან ნაწილი, რეალობა არის, რომ იმ მილსადენის გასწვრივ დამონტაჟებული იყოს მოსასმენი საშუალებები, რომელიც ბალტიის ქვეყნების მიმართ განხორციელებული იქნება ამ ქვეყნების ძინგრამომთხრელ საქმიანობაში. ესეთივე მარტივია ზუსტად მეტი არც არაფერი აქედან რო დავიწყოთ და შემდგომში უკვე კიდევ სხვა მნიშვნელოვანი დატვირთვებით. ამიტომ მოხდება იმ კონკრეტული კომპანიების და ადამიანების გაშიფრვა, თუ შეიძლება ამ სიტყვის თქმა, რომელიც ცდილობს რომ ოფშორულ ზონებში განათავსოს და იქიდან მერე ოპერირება განახორციელოს დიდი ბრიტანეთის ოფშორულ ზონებში, ვეღარ დაიმალება ეს ფული, ვეღარ დაიმალებიან ეს ადამიანები და ისე კომფორტულად ვერ იგრძნობენ. მივიდა დასკვნამდე საერთაშორისო თანამეგობრობა, რომ რა აწუხებს ყველაზე მეტად, რითი შეიძლება ყველაზე მეტად ზიანის მიყენება, შეჩერება, გონს მოყვანას არა ვარ დარწმუნებული, მაგრამ მაინც მათი მხრიდან ცდელობა. ეს არის მისი უშუალო გარემოცვის მიერ მოპოვებული და შემდგომში გარეთ დაბანდებული კაპიტალისადმი უნდობლობა, საფრთხის განცდა მათთვის. ძალიან მარტივი შეკითხვა, სად სწავლობენ ამ ოლიგარხების შვილები დიდ ბრიტანეთში, ამერიკის შეერთებულ შტატებში, სად ყიდულობენ ისინი კერძო საკუთრებას, სად აწყობენ, ესე ვთქვათ, გამოფენებს და ასე შემდეგ, სად ახდენენ. სად რეალიზდებიან ჩვეულებრივი მაფია, ეს BBC-ის სერიალია, სადაც ჩვენი ძალიან ძვირფასი თანამემამულე მერაბ ნინიძეს თამაშობს, ძალიან კარგად არის სხვათა შორის რეალობა აღწერილი, მე დარწმუნებული ვარ, რომ დროთა განმავლობაში ერთიანად თუ არ აღმოიფხრება საბოლოო ჯამში ამას ძალიან სერიოზული ზიანი მიადგებათ, საფიქრალი გაუჩნდებათ ამ ადამიანებს, ნოვოსიბირსკში იცხოვრონ თუ სადმე სხვაგან, იმიტომ რომ დიდი ბრიტანეთი, დემოკრატიული სამყარო მათთვის უნდა გახდეს ნელ-ნელა მიუღებელი უცხო გარემო, სადაც მათ შეექმნება ცირთულეები, რომ მერე თავის ბატონთან ან ჩივილით, ან მუხარით, ან წუწუნით მიტრიალდნენ, რომ რაღაცა თუ არ შეიცვალა, ესე ჩვენს კეთილდღეობას სერიოზული საფრთხე შეექმნება. ამ ნაბიჯებს დიდი ბრიტანეთი გავს, გულშინვე იყო ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაცია, სხვათა შორის ცოტა დაგვიანებით 8 წლიანი მცდელობის და ბრძოლის შემდეგ მაგნიცკის სიამ მიიღო მწვანე შუქი დიდი ბრიტანეთის პარლამენტში, ახლა საბოლოო არის უკვე ფორმალობა მართლაც ქორწილის მერე დიდი ბრიტანეთის სამეფო ლოცვა კურთხევას მიიღებს ეს მაგნიცკის სიაც და ეს ოლიგარხების პარპაშიც შეიძლება ესე ვთქვათ შეიზღუდება დიდი ბრიტანეთის ტერიტორიაზე. ასე რომ ამ მხრივ ძალიან სერიოზული მუშაობა მიდის და ძალიან სერიოზული ნაბიჯები გადაიდგმება ყველას მხრიდან. გადასადგმელი იქნება საქართველოს მხრიდანაც თუ ამის საჭიროება იქნება შესაბამისად. დღევანდელი ეთერის მომზადებისას მაიკ პომპეოს თემა და ირანი ალბათ გადამწყვეტი იყო და უალტერნატივო ერთ-ერთი.
თუ არ ჩავთვლით დიდ ბრიტანეთში რუსულ კაპიტალთან დაკავშირებულ დევნას, მცდელობას დევნისას, მოდი ესე ვიტყვი, იმიტომ რომ მინდა ჯერ მართლა რეალური შედეგი დავინახოთ იქ რა და როგორ იქნება. თუმცა პომპეოს აქტივობა ირანში არ დარჩა მხოლოდ ჩვენი მეზობელი ირანის ამარა, უმნიშვნელოვანესია და ჩვენ გვერდს ვერაულით ქართულ კვალს, ქართულ კონტაქტს ამერიკისა და შეერთებული შტატებისა, გიორგი კვირიკაშვილის ვიზიტი შეერთებულ შტატებში და ქარტიის პარკლებში მათი უშუალო კომუნიკაცია და გზავნილები. რაც გაკეთდა? ჯერ ერთი ძალიან სასიხარულოა, ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნისთვის, რომ ამერიკის შეერთებული შტატების ახალი სახელმწიფო დივნის დანიშვნიდან სულ მოკლე ხანში ძალიან მაღალ დონეზე განხორციელდა ეს სამთავრობო დელეგაციის პრაქტიკულად ნახევარი მთავრობა რეალურად იქ არის. გარდა უშუალოდ კვირიკაშვილის და სახელმწიფო მდივან პომპეოს შეხვედრისა ძალიან მნიშვნელოვანია რომ სავაჭრო ვაჭრობის მდივანთან ვილბერნ როსთან მოხდა შეხვედრა პირველი ვიცე-პრემიერის დიმიტრი კუმციშვილის ამ დონეზე შეხვედრა პირველად ხდება თავდაცვის მინისტრი არის აქვე არ შემიძლია არ აღნიშნო რომ გასულ კვირის ბოლოს უმნიშვნელოვანესი ჩვენი ქვეყნისთვის უმნიშვნელოვანესი პროგრამა დაიწყო ეს არის GDRP საქართველოს თავდაცვის რეფორმირების პროგრამა 9 ბატალიონი იქნება მომზადებული ამაზე იყო აქ საუბარი 26 მაისი მოდის და ძალიან მნიშვნელოვანია რომ ყველამ კარგად იცოდეს და ყველა ჩვენი მეგობარიც ამას ამბობს კიდევ ემანთ თავში ვიღაცას აზრად თუ მოუვა საქართველოზე ხელის აღება ეს ძალიან ძვირი დაუჯდება აი ამ ბიჭების წყალობით ამ ბიჭების მეშვეობით რომლებმაც გარეთ დაამტკიცეს და შიგნითაც რა თქმა უნდა თავის გმირობით არაერთხელ მაგრამ ეხლა იქნება ეს მასშტაბური იქნება 9 ბატალიონი და არა მხოლოდ აი ბიჭებით აღჭურვილი არამედ კარგი ტექნიკითაც აღჭურვილი კარგად მომზადებული და ნამდვილად ღმერთმა ხელი მოუმართოთ მათ ამ საშურ საქმეში. მაგრამ რო დაუბრუნდეთ ამ ვიზიტს, პარალელურად მიდიოდა ძალიან მნიშვნელოვანი გზავნილები საქართველოსთვის, რომ მოუთმენლად ელის სახელმწიფო მდივანი და ამერიკის შეერთებული შტატების ადმინისტრაცია საქართველოს ნატოს წევრი ქვეყნების რიგებში ხილვას, ეს ძალიან მნიშვნელოვანია და მე იმედი მაქვს, რომ ჩვენი დიპლომატია მაქსიმალურად გააძლიერებს ძალისხმევას, რომ ეს გადაითარგმნოს რეალურ კონკრეტულ ქმედებაში. დღეს ძალიან რთულია ამის თქმა ამერიკის შეერთებულ შტატებსა და ევროპელ პარტნიორებს შორის არსებული ურთიერთობებიდან გამომდინარე, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებს დღეს შეუძლია ესე ერთ მნიშვნელოვნად დროშის ხელში აღება და საქართველოს ნატოში შეყვანის საკითხის გადაწყვეტა, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს საკითხი დღის წესრიგის უმაღლეს ესე ვთქვათ პრიორიტეტებში დგას. ამის პარალელურად გაკეთდა მოხსენება სახელმწიფო მდივანმა Heritage Foundation-ში გააკეთა წელი მნიშვნელოვანი ღონიერად დაპიარებული ღონისძიება, რომელიც ეძღვნებოდა კონკრეტულად ირანის მიმართ გზავნილებს. მოდით პირდაპირ თქვათ, რომ ეს ღიად არ უთქვა სახელმწიფო მდივანს, მაგრამ საყოველთაო შეფასებით მომავალ წელს უწევს 40 წელი ირანის რევოლუციიდან და ექსპერტების საყოველთაო შეფასებით ეს არის განაცხადი და მიმართვა ირანელი ხალხის მიმართ რეჟიმის ცვლილებასთან დაკავშირებით. არის ორი შეთავაზება, ან ისტორიას რო არ ახსოვს ისეთი სიმკაცრის, ისეთი სიმძაფრის სანქციები და დღეს ირანის ეკონომიკა არის რთულ მდგომარეობაში და კიდევ უფრო მეტად დამძიმდება, ინფლაცია მიდის ელონ მასკის რაკეტის სიჩქარით 42000 რეალი არის და კიდევ უფრო მეტად გაიზრდება, ძალიან ბევრი ადგილობრივი ბიზნესები იხურება და თუ კი ნავთობის გატანა მნიშვნელოვნად და ეს ასეც იქნება მნიშვნელოვნად შევცირდება, ირანის ეკონომიკა კიდევ უფრო მეტად დამძიმდება. არის შეთავაზება, რომ შეგვიძლია ვითანამშრომლოთ, ოღონდ წერტილი უნდა დაესვას ჰეზბოლას მხარდაჭერას სირიაში სამხედრო ჩარევას და საერთოდ რეგიონში არევ-დარევას. ეს არის ამერიკის შეერთებული შტატების პოზიცია, ძალიან მკაფიო და მკვეთრად გააკეთეს განცხადება. ეს რეალურადაც აისახება
ამერიკის შეერთებული შტატების და ევროპელების ურთიერთობაზე. ევროპელები მათთან სამწუხაროდ არიან ორ ცეცხლშუა, ჭეშმარიტების მომენტი დგება, უნდა აღინიშნოს, რომ აღარ არის აქაც business as usual, ჩვეულებრივად წნარად 7-ად სამიტებით შეიძლება დეკლარაციებით, გაფრთხილებებით რაღაცეების მოგვარება, მოწესრიგება. პრობლემა ექმნება მსხვილ ევროპულ კომპანიებს. მე არ ვარ დარწმუნებული გულწრფელად რო გითხრათ, რომ ევროპა ფინანსურად მზად არის ევროკავშირის ბიუჯეტით კომპენსაცია მოახდინოს ამ კომპანიების დანაკარგების. ბიზნესმენები ყველაზე კარგად გზნობენ და აღიქვავენ მსოფლიოს როგორც ასეთს და ისინი ხვდებიან, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებთან საქმის გაფუჭებას ჯობია ის ზარალი დათვალონ, რაც ირანთან ურთიერთობის გაწყვეტიდან მოუწევთ და ირანს ასევე დაჭირდება კალკულაციის გაკეთება ამასთან დაკავშირებით შედეგების. დილის ანონსს და მიმოხილვას, როდესაც უსმენდი, ნავთობის ფასებზე იყო საუბარი. ნავთობის ფასებთან მიმართებაში თლად პესიმიზმში რო არ გადავარდეთ, BIP-ის აღმასრულებელ დირექტორს დაეჯერება მაგაც ბატონ დადლის, რომელიც არის CEO, ნამდვილად ესმის მაგ დარგში და მაგ ამბავში ჩვენს ბევრად მეტი, ამშვიდებს საზოგადოებას, რომ 50-დან $65 ესე ვთქვათ, სივრცეში დაბრუნდება ნავთობი. ეს რალი დიდხანს არ გასტანს, იმიტომ რომ ამერიკული ფიქალის საწვავი რაოდენობა მნიშვნელოვნად იზრდება. საუდის არაბეთს აქვს დიდი პოტენციალი, ამერიკის შეერთებულ შტატებს და საუდის არაბეთს აქვს ძალიან მჭიდრო სამოკავშირეო სტრატეგიული ურთიერთობები და შესაბამისად ეს დაუბრუნდება. დღეს ყველაზე მძიმე ფასები არის, მართლაც სარეკორდო ფასები არის საწვავზე, მაგრამ იმედი მაქვს, რომ ეს დაუბრუნდება და ეს ფასებიც შემდგომ გაყვება უკან ჩვენი ეროვნული ფასების უკან გაყვება ამ საერთო ბარელის ფასებს სოფლიო ნავთობის ბაზარზე. სოფლიო როგორც ასეთის ერთ-ერთი მიმოხილვისას ჩვენ გამომდინარე საზოგადოებრივი აზრიდან, რომელიც ერთგვარად შეიქმნა კორეის ამბების შემდეგ, ძალიან მინდა ამ ნაწილსაც შევეხოთ. უკვე უნდა მოვასწროთ, როგორ სკეპტიციზმი შეიპარა იმ საოცარ რამდენიმე საათში, როცა მრავალწლიანი დაპირისპირების შემდეგ კორეელებმა ერთმანეთს ხელი ჩამოართვეს. თუმცა სახეზეა შტატების არანორმალური მცდელობა, რომ სინგაპურის შეხვედრა შედგეს, მხარეებიც გავენ ნაბიჯებს, იგივე სატესტო პოლიგონის გაუქმება და ამდაგვარი სკეპტიციზმს კვლავ აქვს ადგილი. გუშინ პირველად იხსნება რაღაც დეტალები. არა, აქ შეიძლება ითქვას, რომ ესეც არის, ესე ვთქვათ, ტაქტიკა. ტრამპის განცხადება, რომ არის მაღალი ალბათობა, რომ გადაიდოს, მაგრამ გადაიდოს ცოტა ხნით, ისიც ძალიან რბილად შეეცადა, რომ 12-ში არ მოხდეს, მაგრამ მოხდეს ცოტა მოგვიანებით ეს შეხვედრა. მაგრამ იქვე დაამატა, რომ ეს არის ძალიან დაინტერესებული, ის იძლევა გარანტიებს, ის იძლევა ჩრდილოეთ კორეის ხალხისთვის კეთილდღეობის, ესე ვთქვათ, სამომავლო გარანტიებს, ოღონდ უნდა მოხდეს სრული დენუკლეარიზაცია. ლიბიის მოდელი ჩვენი მაყურებლისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს იცოდეს, გაახმიანა ახალმა ეროვნული უშიშროების საბჭოს დივანმა ჯონ ბოლტონმა, რასაც მოყვა ძაფრი რეაგირება კიმ ჯონ უნისგან. ყველა ჩვენი ჩახედული საერთაშორისო ექსპერტი უფრო მეტად იხრება იქითკენ, რომ კიმ ჯონ უნი თამაშობს, დროს იგებს, ეს პოლიგონი, რომელიც გაუქმდება და ეხლა რომელსაც გააშუქებს მსოფლიო მედია, შარშან რო გავარდა ბომბი 2017 სექტემბერში, ისეთი გავარდა, რომ მოანგრია იქაურობა და შესაბამისად ყველა და აი დღეს დილასაც უყურებდით და გუშინ ღამეც ყველა ექსპერტი ამბობს, რომ იქაურობა ისედაც კარგა მონგრეული იყო, თუმცა ეს იყო ჟესტი, ეს არის ნაბიჯი ჩრდილოეთ კორეის მხრიდან. ჩრდილოეთ კორეას უნდა რომ ეტაპობრივად მე რაღაცას დავხურავ, შენ რაღაცა გამიადვილენ, მე რაღაცას გავაუქმებ, შენ ნაბიჯი გადმოდგი შემხვედრად. ამერიკის შეერთებული შტატების დღევანდელი ადმინისტრაციისთვის ერთმნიშვნელოვნად ფსონები არის და თამასა არის ძალიან მაღალი, იმიტომ რომ რეალურად
ძალიან დიდი ინვესტიცია განხორციელდა მათი მხრიდან პოლიტიკური ჩრდილოეთ კორეის და დონალდ ლიდერის უმაღლესი ლიდერის და დონალდ ტრამპის მედალიონიც კი გამოუშვეს საიუბილეო უკვე ამ შეხვედრისთვის რაც საყოველთაო მასშტაბური κρიტიკის საგანი გახდა აქ არ შეიძლება არც ერთ შემთხვევაში გამოტოვოთ ჩინეთი არასდროს არ უნდა გამოვტოვოთ ჩისქვეშეთის კანცელარია, იმიტომ რომ ყველაზე მაგრად თამაშობს და ამაზეც ხაზი გაუსვა ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტმა, როდესაც მან თქვა, რომ ჩინეთის პრეზიდენტი სი არის ძალიან მაგარი პოკერის მოთამაშე, აქ საქმეში არის კიდე ჩართული მათ შორის სავაჭრო ომების შეჩერება, განახლება და ტარიფები და ასე შემდეგ. მაგრამ ეს კიდე ცალკე ძელობის და ისეთი მასშტაბის თემაა, რომ მას ერთი პოკერის პარტია არ ეყოფა. სოფლიო როგორც ასეთის დღევანდელი ჩვენი რუბრიკის დასასრულს გუშინ უკრაინის პრეზიდენტმა თავის Twitter გვერდზე ატვირთა სპეციალური ვიდეო, სხვათა შორის პირდაპირ ეხმიანება ეს ბუკას დღევანდელ განაცხადს და ანალიტიკას, რომელიც მან GDRP-ის პროგრამის უმნიშვნელოვანეს თემას მიუძღვნა, რაც თავდაცვითი კომპონენტის გამტკიცებას ნიშნავს, ეს არ ეხება ცხადია მხოლოდ საქართველოს. პოროშენკომ თავი მოიწონა ამ ვიდეოთი იმ თავდაცვითი შესაძლებლობებით, უკვე არსებულით, რომელიც უკრაინაში გამოსაზრდეს და ხაზი გაუსვა, რომ რუსეთის ნებისმიერი აგრესიის შემთხვევაში და სწორედ ეს ამას მიეძღვნა აღნიშნული, ასე ვთქვათ, ტესტ რეჟიმში ჯაველინების, თქვენთვის კარგად ცნობილი ჯაველინების დატესტვა, უკრაინის არმია უკვე სრულიად მზად არის საიმისოთ, რომ საკუთარი თავი დაიცვას და ამ თავდაცვას დავიცვათ თავი პეტრო პოროშენკომ რამდენჯერმე გაუსვა ხაზი. უკა მადლობა დიდი. მადლობა თქვენ. რაღაცა საოცრებებს მოამზადეთ ვატყობთ შემდეგ კვირაში და რაღაცა მაკლდება სულ უფრო ზუსტად. სოფლიო როგორც ასეთი არ არის აშკარა საკმარის კვირაში ერთხელ რაღაცა სხვა უნდა. საქმიანი თუ საქმიანი დილა არ ეტევა სოფლიოში. აღარ ეტევა ახლა ისეთ გრანდებში მაქვს თქვენი სახით საქმე რა. სხვათა შორის ქალბატონებთან მიმართებაში ერთ წინადადებით ვიტყვი რომ ბოლო დანიშნების ესე ვთქვათ სტატისტიკა ესეთი არის ეხმიანება ყველა თემას ნიუ-იორკის საფონდო ბირჟის ხელმძღვანელი პირველად გახდა გახდება ქალი ასევე ამერიკის სადაზვერო ცენტრალური სადაზვერო სააგენტოს ხელმძღვანელი გახდა ქალი ასე რომ ამ ყველაფერს ნარატივში დაელოდეთ გვანცალაღიძესთან ეს ისედაც ასე იყო ყოველთვის გააჩნია პოზიციონირება როგორც გვანცალაღიძეს გვანცასთან ველოდებით კიდევ ბევრ საინტერესო მომents და რა თქმა უნდა ამ თემებსაც ჩვენ ხოს მწირე რეკლამა გველოდება წინ და მე მამაკაცებსაც გითხოვთ ხო მე ძალიან საინტერესო რესპონდენტი ყავს ანუ დაგველოდეთ ჩემთვის არც მეტი არც ნაკლები სტრატეგიულ ინვესტორსაც წარმოადგენს რატომ არის სტრატეგიული ინვესტორი რატომ არის მნიშვნელოვანი თითეული მისი გადადგმული ნაბიჯი საქართველოში ინვესტიციების კუთხით ამაზე სულ რამდენიმე წუთში მე მინდა ძალიან მაგარი ადამიანი ჰაის ვოსკამპი გაგაცნოთ ოუშენ კაპიტალი ვიცი რომ გაგიგიათ მაგრამ აი ყველაფერზე დანარჩენზე სულ რამდენიმე წუთში ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი
ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. საქმეზე გადავალ პირდაპირ ოუშენ ვაკე რეზიდენსი, ოუშენ ვაკე პლაზა, ოუშენ ვაკე პარკი, ოუშენ სკაი რეზიდენსი. შესავალი გავაკეთე სოფლიო როგორც ასეთის დასრულებისას და ვიდრე ბუკას გავაცილებდით, იგი უკვე ძალიან ახალმნიშვნელოვან პროექტს ამზადებს. მე მგონი თული მისახვედრი არ უნდა იყოს, რომ ყველა ამ პროექტს ერთი კომპანია, თქვენთვის კარგად ნაცნობი უკვე ოუშენ კაპიტალი აერთიანებს. კომპანია, რომელიც პრემიუმ კლასის უძრავი ქონების, როგორც საცხოვრებელი, ისე კომერციული დანიშნულების პროექტებს ახორციელებს. მაგრამ აქ ძალიან ბევრი დეტალია. ეს არის 60 წლიანი გამოცდილების მქონე კომპანია, რომელსაც პროექტები 15 ქვეყანაში აქვს გადაჭიმული მთელი მსოფლიოს მასშტაბით და მას გადაწყვეტილი აქვს საქართველოში გრძელვადიანი პერსპექტივით გააგრძელოს ინვესტირება. მე პერსონიფიცირებაც გავაკეთე და ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გაგაცნოთ ოუშენ კაპიტალის დამფუძნებელი, ჰაის ვოსკამპი. ერთს ვიტყვი მარტო, იმიტომ რომ ამ კომპანიის ბექგრაუნდზე და თვითონ ჰაისზე მე ძალიან ბევრს ვაპირებ ცალკე საუბარს, არა ესეთი პირადი მომენტებისას, მაგრამ ერთს გეტყვით 2014 წლიდან ჰაის ვოსკამპი უკვე საქართველოს მოქალაქეა. დანარჩენთან დაკავშირებით ოუშენ კაპიტალის დამფუძნებელი თავად მოგვიყვება. Great to have you here with us. Good morning. სასიამოვნოა თქვენი ვიზიტი დილა მშვიდობისა. დიდი მადლობა იმისთვის, რომ მომიწვიეთ. მოგვიყევით უფრო მეტი თქვენ შესახებ ოუშენ კაპიტალის შესახებ. Me personally, yes, taking into consideration our relations, I'm aware of all the details. ვიცი ყველანაირი დეტალი, იქიდან გამომდინარე, რომ აქვს ურთიერთობა თქვენთან, მაგრამ ჩვენი მაყურებლები და ჩვენი ბიზნეს დილის მაყურებლები უნდა ერკვეოდნენ ამ დეტალებში ასე. მე წარმოშობით ჰოლანდიიდან ვარ. და იმედი მაქვს, რომ ქართულ ენაზე წარიმართება ჩვენ შორის. მე ვსწავლობ ქართულ ენას მესამე თაობის წარმომადგენელი ვარ საოჯახო ბიზნესისა. ლუქსემბურგში, გერმანიასა და ბელგიაში ვაწარმოებთ ამ ბიზნესს, ეს არის სამშენებლო ბიზნესი და 60 წლის განმავლობაში საქმიანობ ამ მიმართულებით. ამასთან ერთად მე და ჩემი ძმას გვაქვს საინვესტიციო ბიზნესი სატრანსპორტო საშუალებების მიმართულებით, ასევე საცხოვრებელი ადგილების მშენებლობის მიმართულებით, კომერციული და ასე შემდეგ, როგორც ევროპაში, ასევე აზიაში, ჩვენ ასევე ენერგეტიკისა და ჯანდაცვის სფეროშიც ვახდენთ ინვესტირებას და ენერგეტიკის მიმართულებით ინვესტირება უფრო და უფრო გაიზარდა. ჩვენ სურდა მდგრადობის და სტაბილურობის შენარჩუნება, რაც ნიშნავს იმას, რომ ყოფილიყავით მაქსიმალურად მიგვეყენებინა, რაც შეიძლება ნაკლები ზიანი გარემოსათვის და ჩვენ ეს მოვახერხეთ იმ სატრანსპორტო საშუალების გამოშვებით, რომელიც ტოვებს ძალიან დაბალ კვალს, ნეგატიურ კვალს გარემოზე და შესაბამისად ეს იყო ერთგვარი მცირე მაგალითი იმის, რაც უფრო ფართო მასშტაბზე გვინდოდა რომ განგვეხორციელებინა. ჩვენ შევიძინეთ ყველაფერი და ყველაფერს ვავითარებთ იმ მიმართულებით, რომ შენარჩუნდეს პროდუქციის წარმოების მდგრადობა, წარმოების სტაბილურობა და ის შენობები, რა თქმა უნდა, რომელშიც ჩვენ შენობები, რომელიც ჩვენ შევიწყიდეთ, ძირითადად არის ძველი და ეს არ არის გარემოსთვის სასარგებლო შენობები, შესაბამისად ჩვენ აქცენტს ვაკეთებთ სწორედ ამ გარემოს ასპექტზე, ვცდილობთ ამ შენობების განვითარებას, მათ განახლებას, გამოცდილების მხედველობაში მიღებით, ასევე თქვენი საქმიანობის და მთელი ამ წლების მხედველობაში მიღებით, რატომ აირჩიეთ მაინც და მაინც საქართველოს? ეს ძალიან კარგი შეკითხვა. მე ვარ საქართველოს მოქალაქე დღესდღეობით 2014 წლიდან. მთავარი მიზეზი მდგომარეობს იმაში, რომ მე მყავს
ქართველი ცოლი. Ocean is in Netherlands, correct? Ocean-ის თავარი შტაბ-ბინა, თავარი ოფისი არის ჰოლანდიაში, ამსტერდამში, ასევე გვაქვს დიდ ბრიტანეთშიც ოფისი. და ადგილობრივი ოფისი გვაქვს საქართველოშიც. So the background when we bought the asset manager in the UK that როდესაც ჩვენ ვიყიდეთ აქტივების in 2012 ჩვენ დავიწყეთ აქტივების მენეჯმენტი დიდ ბრიტანეთში ჩემმა მეგობარმა ჩემი მეგობარი გამესაუბრა მან მითხრა რომ მან გაიცნო ძალიან საინტერესო ქალბატონი რომელსაც აქვს შესანიშნავი გამოცდილება მე შევხვდი მას ჩვენ ვისაუბრეთ ლაინზე მისი წარსულის შესახებ ვესაუბრე იმ მოთხოვნილებების შესახებ რომელიც მე მქონდა პირადად ბიზნესში და მაშინ დავარწმუნე ეს ქალბატონი რომელიც მოგვიანებით ჩემს მეუღლედ იქცა რომ შემოერთებული იყო ჩვენს ბიზნეს საქმიანობაში 2014 წელს ჩამოვედი პირველად კერძო საქმიანობისთვის საქართველოში და როდესაც ჩვენ ჩამოვედით ჩემთვის ეს იყო ერთგვარი აღმოჩენა რადგან დასავლეთში საქართველოს შესახებ არ არსებობს ნათელი წარმოდგენა და ჩემი აზრით მასზე საკმარისი ინფორმაცია არ არსებობს დასავლეთ ევროპაში ადამიანები კულტურა, ღვინო, საკვები ძალიან ბევრი პოზიტიური ასპექტი არსებობს საქართველოში. And I think და მე ვფიქრობ რომ ქვეყანაში ინვესტირების პერსპექტივა არის ძალიან კარგი, ძალიან დიდი და ქართული ბაზარის განვითარება გლობალურ დონეზე არის ასევე საკმაოდ პერსპექტიული. ტურისტული პერსპექტივის მხრივაც ძალიან დიდი მომავალი აქვს ქვეყანას. ჩვენ მოახდინეთ ჩვენი კაპიტალის ინვესტირება ამასთან ერთად გავაცანით ქვეყანას ის ინვესტორები, რომელთანაც ჩვენ გვქონდა ურთიერთობა, მსხვილი ინვესტორები და სანამ ისინი სხვა ინვესტორები ჩამოვიდნენ, ჩემი აზრით, მათაც შეექმნათ სწორი წარმოდგენა ქვეყნის შესახებ, დაახლოებით 3-4 დღე დასჭირდათ მათ ამისათვის და მათი მიდგომა ქვეყნის მიმართ იყო ძალიან პოზიტიური. სანამ გადავინაცვლებ უშუალოდ ბიზნესზე, ჩვენ აღნიშნეთ იმის მიზეზი თუ რატომ არის საქართველოში დღესდღეობით დასავლეთ ევროპის ბიზნეს კომპანია მე ვიცი რომ თქვენი მეუღლე დღესდღეობით ცდილობს მაქსიმალურად რომ საჯარო ყურადღებისგან შორს იყოს მაგრამ ჩემი აზრით ის არის ძალიან საინტერესო და კარგი ადამიანი ერთ-ერთი საუკეთესო აქტივების მენეჯერი რომელიც ქვეყანას გააჩნია მე ვსაუბრობ ეკატერინე შარაშიძის შესახებ ის არის ოუშენ კაპიტალის ნაწილი და ჩემი კარგი მეგობარი და მე ძალიან სიამოვნებს ის ფაქტი რომ ქვეყანას გააჩნია ისეთი პროფესიონალი როგორც არის თქვენი მეუღლე დიდი მადლობა 2015 წელს თქვენ ჩამოხვედით საოჯახო პირადი მიზეზებისთვის საქართველოში მაგრამ ეს იყო ასევე პირველი მცდელობა როგორი იყო თქვენი პირველი შტაბ-ეჭდილება საქართველოში ბიზნესის წარმოებასთან დაკავშირებით ჩვენ მივახციეთ გარკვეულ წარმატებას რეფორმების მიმართულებით მაგრამ ასევე უძრავი ქონება ამჟამად საქართველოში არის ცოტა არ იყოს პრობლემატური რა ადგილას ვართ, რა ძირითადი გამოწვევები გვაქვს, რადგან ჩემი აზრით თქვენ შემოიტანეთ აბსოლუტურად ახალი მენტალობა, ახალი მიდგომა და დღესდღეობით სად არის ოუშენ კაპიტალი საქართველოში. თუ კი ვისაუბრებთ ზოგადად ქვეყნის მდგომარეობას და არა ზოგადად ქვეყნის მდგომარეობას, არამედ უშუალოდ უძრავი ქონების მდგომარეობას ქვეყანაში, მაშინ ჩემი აზრით პერსპექტივა ქვეყანაში ამ მხრივ არის ძალიან დიდი. და ჩვენ გავაკეთეთ ძალიან ბევრი ამ როდესაც ჩვენ ჩამოვედით ძალიან ბევრი აქტივობა მიმდინარეობდა ქართულ ბაზარზე დაახლოებით ანალოგიური სიტუაცია იყო რაც ჩვენ არაერთ სხვა ქვეყნის ბაზარზე გვინახავს მაგალითად აზიის თუ ევროპის ქვეყნებში ზოგადად ჩვენ ვხედავთ ასეთ ქვეყნებში რომ ადგილობრივი
ადგილობრივი ბიზნესმენები არიან აქტიურად ჩართულნი ამ პროცესებში. რა თქმა უნდა, ამ ბიზნესმენების წარსული არის განსხვავებული ქვეყნების მიხედვით. ევროპაში ეს შედარებით ხარისხი შედარებით განვითარებულია ვიდრე აზიურ ქვეყნებში. შესაბამისად, ჩემი იდეა იყო სწორედ ის, რომ დამენერგა ევროპული სტანდარტები საქართველოში, გამეუმჯობესებინა პროდუქციის ხარისხი, რომელიც დააკმაყოფილებდა ყველანაირ რეგულატორულ სტანდარტს, რეგულატორულ მოთხოვნილებას და კრიტერიუმებს. და დღესდღეობით ეკონომიკური აქტივობები, რომელსაც თვალს ვადევნებ, გარკვეულწილად არის ამის შედეგი. რა გამოწვევები დგას დღესდღეობით ჩვენს წინაშე? მე არ ვსაუბრობ ზოგად რეფორმებზე, მე ვსაუბრობ ინდუსტრიალურ სექტორზე. საით უნდა განვითარდეს ეს მიმართულება საქართველოში. თავარი პრობლემა სად მდგომარეობს? გადაწყვეტილების მიღების მიმართულებით, ხარისხის კონტროლის მიმართულებით თუ ზოგადად ყველა სფეროში გვაქვს ასეთი გამოწვევა. ბიუროკრატია არის საკმაოდ ძლიერი ზოგიერთ სფეროში და მამის შემცირება იქნებოდა ძალიან კარგი, ამას სჭირდება საკმაოდ მნიშვნელოვანი დრო. სექტორი ამ მხრივ, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანი ნაბიჯებს დგამს. მაგრამ ინვესტორების პერსპექტივიდან არსებობს კონკრეტული პრობლემები. ინვესტორებისთვის უფრო ადვილია ინვესტირების განხორციელება, მაშინ თუ კი ბიუროკრატია იქნება მაქსიმალურად შემცირებული და საქართველოს ყველაზე დადებითი მხარე სწორედ ის არის, რომ ის არის ღია, ეს ბაზარი არის ღია უცხოელი ინვესტორებისათვის. იქნება ეს ინვესტირება განხორციელდება ევროში, დოლარში თუ ნებისმიერ სხვა ვალუტაში ქვეყნისთვის. ეს ყველაფერი იქნება ძალიან პოზიტიური და ქვეყანა ასევე საგადასახადო რეფორმების მიმართულებითაც დგას კონკრეტულ ნაბიჯებს, რაც ძალიან კარგია. გულწრფელად რომ ვთქვათ, და ამ შეკითხვის მიზანი მიზეზი არის თქვენი გამოცდილება, რომელიც გაგაჩნიათ. მე ვსაუბრობ იმაზე, რომ ოუშენ კაპიტალში თქვენ უკვე ცდილობთ ახალი ინვესტორების მოზიდვას ამ კომპანიის საზღვრებში. ეს არის ერთგვარი პასუხისმგებლობა, რომელსაც თქვენ იღებთ თქვენი პარტნიორების წინაშე, ისევე როგორც მთელი დანარჩენი მსოფლიოს წინაშე, რომ მოყავთ ისინი საქართველოში, რადგან თუ კი თქვენ შეცდომას დაუშვებთ, ჩვენ საუბრობთ დიდი ბრიტანეთის კომპანიებზე, ახლო აღმოსავლეთის კომპანიებზე, ისინი არიან ნაწილნი უძრავი ქონების მიმართულების განვითარებისა. დიახ, ჩვენ საუბრობთ იმ ურთიერთობებზე კომპანიებთან, რომელთანაც ეს ურთიერთობები განვითარდა მრავალი წლის განმავლობაში. შესაბამისად, ჩვენ ვიცით, რომ მათი მიდგომა გავს ჩვენს მიდგომას. არსებობს ძალიან მსხვილი ჯგუფი ჰოლდინგებისა. თავიდან სხვათა შორის არ იყო ეს გადაწყვეტილი ეს საკითხი ჩვენთვის, რომ მოგვეზიდა უცხოელი ინვესტორები, მაგრამ როდესაც ვესაუბრე ქართულ მხარეს, მე დავინახე პერსპექტივა და შესაბამისად საჭიროდ ჩავთვალე გამეცნო ინფორმაცია სხვა უცხოელი ინვესტორებისათვის. ძალიან მნიშვნელოვანია იმის გაანალიზება, თუ რა ადგილას არის დღეს საქართველო. ძალიან მნიშვნელოვანია მივაწოდოთ ინფორმაცია საქართველოს შესახებ უცხოელ ინვესტორებს და ჩემი აზრით ჩვენ ამ ყველაფერს აუცილებლად გავაკეთებთ. ჩვენ გვინდა ყავდეს აქ ჯგუფები, მათ შეისწავლონ არსებული სიტუაცია, გქონდეთ კონკრეტული ხედვა ოუშენ კაპიტალის განვითარების მიმართულებით ქვეყანაში და მოგვაწოდონ ექსპერტიზა, რჩევები, რეკომენდაციები, ასევე ძალიან კარგი კავშირის შენარჩუნებას, მჭიდრო კავშირის შენარჩუნებას ვცდილობთ ევროპასთან, რაც არის ძალიან სასარგებლო როგორც ქვეყნისთვის, ასევე ჩვენი კომპანიისათვის. თქმა უნდა, ქვეყნის მხრივ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ქვეყანა იყოს ღია ბიზნესისათვის, მის შესახებ გაიგოს რაც შეიძლება მეტმა ბიზნესმენმა და ჩემი აზრით ტურისტული ასპექტი არის ძალიან მნიშვნელოვანი და ეს დაგვეხმარება, რადგან როდესაც ადამიანები ჩამოვლენ საქართველოში და დაინახავენ, რომ
საქართველოს არის ევროპული ქვეყანა და ეს არ არის თქვა სოფიოს სხვა ნაწილი, ეს იქცევა უფრო მიმზიდველ ტერიტორიად. ბოლო შეკითხვა მხოლოდ დღევანდელი დღისთვის და მე ვიჭრობ რომ ჩვენ და უცილებლად ვისაუბრებ ჩვენ მომავალში, რა უნდა გააკეთოს საქართველოს იმისათვის რომ გადაინაცვლოს ინსტიტუციური ინვესტორების მიმართულებით, მოიზიდოს რაც შეიძლება მეტი ინვესტორები, რომლებიც განახორციელებენ ინსტიტუტების მიმართულებით ამ ინვესტირებას. არსებობს თუ არა კონკრეტული შეტყობინებები, რომლებიც ამ მიმართულებით შესაძლებელია რომ გაჟღერდეს. ეს არის აბსოლუტურად სხვა თემა, მე მესმის, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია. მე ვსაუბრობ ზოგადად ქვეყნის ქვეყნისათვის საჭირო ნაბიჯებზე. You are a case. Well, I mean, one thing you said is you take the responsibility. ჩვენ ვისაუბრეთ უკვე პასუხისმგებლობის აღებაზე, შესაბამისად ძალიან მნიშვნელოვანია რომ პასუხისმგებლობა იქნას გაცნობიერებული, სრულად, რაც უფრო კარგად მიუდგებით ამ საკითხს და რაც უფრო სრულად შევისწავლით ინფორმაციას, მით უფრო კარგ შედეგს მივიღებთ, ბუნებრივია და ამისთვის საჭიროა რომ ბევრი რამის გაკეთება ერთდროულად არ დავიწყოთ, ყველაფერი პრიორიტეტების მიხედვით უნდა დაალაგდეს, უნდა აღსრულდეს შესაბამისად, უნდა მოხდეს იმის დემონსტრირება, რა არის ქართული ბაზრის მთავარი მახასიათებლები, მთავარი პოზიტიური მახასიათებლები. ძალიან სასარგებლო იყო ისიც მთავრობის მხრივ, რომ ჩვენ შევხვდით მთავრობას და ვესაუბრეთ მათ და მათ მოხდეს მათ გამართეს ძალიან კარგი პრეზენტაცია, საქმეში იყო ჩართული პრემიერ-მინისტრიც და ჩვენი მიღება იყო ძალიან გულთბილი მთავრობის მხრივ. თუ პოლიტიკა და პოლიტიკოსები დაგვეხმარებიან რომ შევქმნათ სასურველი გარემო, თუ კი ინვესტორები დაინახავენ რომ ქვეყანა არის ღია ინვესტორებისათვის, შესაბამისად ჩემი აზრით ეს იქნება ძალიან კარგი, ძალიან სასარგებლო. ხელისუფლება შეუძლია ძალიან ბევრი რამის გაკეთება იმისთვის რომ ხელი შეუწყოს ბიზნესმენებს ქვეყნის ფარგლებში და მე დარწმუნებული ვარ რომ საქართველოს აქვს ძალიან კარგი პერსპექტივა. I'll do my part of carrying that message. ჩემს ნაწილს გავაკეთებ, მივაწვდი შეტყობინებას. ყველა ინვესტორს. ალბათონებო და ბატონებო, ოუშენ კაპიტალის დამფუძნებელი, it was pleasure having conversation with you. სულ მალე დაგიბრუნდებით რამდენიმე წუთში, ჩვენ ამით ოუშენ კაპიტალთან და ვოსკამთან დაკავშირებით არ დაგვიმთავრებია საუბარი. დღეს მხოლოდ პაუზას ვიწყებ. ვიღებთ სულ მალე ძალიან ბევრ საინტერესოს კიდევ მოგიყვებით. ეხლა რეკლამის დროა, სულ მალე დავაცილებ და ჩვენი თანაწამყვანები და პარტნიორები ემზადებიან თავიანთი ეთერებისთვის. სულ მალე ვიბრუნდებით. ფესტივალის დაწყებამდე საქმიანი დილის ეთერებში და წიგნის დროში გადავწყვეტ რომ წიგნის მოყვარულებს ყველა იმ ახალი გამოცემის შესახებ მივაწოდოთ ინფორმაცია, რომელიც ამ დროისთვის ჯერ ისევ სტამპაშია თუ მზის სინათლეზე ცოტა ხნის წინ გამოვიდა. ნინია მაჭარაშვილი დღეს გვანცა ჯობავას გამოცემლობა ინტელექტის უფლებების მენეჯერს და ნათია ზაქრაძეს გამოცემლობა პალიტრალის პიარის მენეჯერს მასმისლობ ნინია დილა მშვიდობის დათოს დღეს არას უწევთ და ვიწყებთ ეთერს. მოგესალმები, ანა დილას ძალიან სამწუხარო ინფორმაციით ვიწყებთ. ცნობილი ამერიკელი მწერალი ფილიპ როთი გუშინ 85 წლის ასაკში ნიუ-იორკის ჰოსპიტალში გარდაიცვალა. მას ეკუთვნის ისეთი ცნობილი ტექსტები, როგორიცაა პორტნოის სინდრომი, ამერიკული პასტორალი, ადამიანური ლაქა და სხვები. არაერთ პრიზსა და ჯილდოს შორის, რაც მიღებული აქვს პულიცერის პრემია. ვფიქრობ, რომ ძალიან ცუდი ამბავია და ძალიან დიდი დანაკლისი იქნება ლიტერატურისთვის. ახლა კი როგორც დაგპირდით, ჩვენ დამატებით დროს დაუთმობთ გამომცემლობებს თბილისის წიგნის საერთაშორისო ფესტივალის წინ. ფესტივალი კი უკვე კარს მოგვადგა, ის 31 მაისიდან 3 ივნისის ჩაქრით ექსპო ჯორჯიას მე-11 და მე-6 პავილიონებში გაიმართება და მასში მონაწილეობას ბევრი გამომცემელი და კიდევ არაერთი სხვა ორგანიზაცია მიიღებს. ახალი წიგნები, ახალი თარგმანები და თანამედროვე ქართველი ავტორების შემოქმედება იქნება მკითხველისთვის ყველაზე საინტერესო და მნიშვნელოვანი და დღეს წიგნის დროს გამომცემლები თავად უამბობენ თუ რა სიახლეებს შესთავაზებენ ისინი მკითხველებს. ანა, შენ როგორც თქვი, ჩვენი სტუმრები იქნებიან გვანცა ჯობავა გამომცემლობა ინტელექტის უფლებების მენეჯერი და ნათია ზაქრაძე გამომცემლობა პალიტრა ელის პიარის მენეჯერი. სულ რამდენიმე წამში დაგიბრუნდებით.
მოგესალმებით ნათია, მოგესალმებით. გვანცა ძალიან დიდი მადლობა რომ მოხვედით ჩვენთან სტუდიაში. გვანცა მოდი შენგან დავიწყებ გვიანბე იმ ახალი წიგნების შესახებ, რომელსაც მაისის წიგნის ფესტივალზე წარმოგვიდგენს გამომცემლობა ინტელექტი, თუმცა ამჯერად გულისხმობ მხატვრულ ლიტერატურას თარგმანებს. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. რა თქმა უნდა, ჩვენი გამომცემლობა ტრადიციულად განსაკუთრებულად ემზადება თბილისის წიგნის ფესტივალისთვის და ვამზადებთ არაერთ გამოცემას, ძალიან ცხელი პერიოდი გვაქვს ახლა და რაც შეეხება მსოფლიო ლიტერატურიდან თარგმანებს, რომელსაც თქვენ მკითხეთ, ჩვენ ვაპირებთ, რომ ჩვენი ესეთი შედარებით ახალი, მაგრამ უკვე ძალიან პოპულარული სერია ჩვენს მკითხველებში აკრძალული წიგნების თარო, გავამდიდროთ 4 ძალიან განსაკუთრებული წიგნით, რომელსაც დღეს გავამახვილებ ყურადღებას. ეს გახლავთ პირველ რიგში მინდა გამოვყო ბერძენი მწერალი ნიკოს კაზანზაკისი და მისი ძალიან სკანდალური წიგნი ქრისტეს უკანასკნელი ცდუნება, რომელიც მისი ქვეყნის სინოდმა, ასე ვთქვათ, აკრძალა თავის დროზე მის განკვეთეს ეკლესიიდან და ჰქონდა ძალიან დიდი გამოხმაურება. ასევე მინდა გამოვყო სერგეი პლატონოვის 3 რომანი ჯანი, ჩევენგური და ქვაბული, რომელიც ერთ წიგნად გავაერთიანეთ. ჩემთვის პირადად ეს მწერალი, როდესაც პირველად წავიკითხე, ნამდვილად ძალიან დიდი აღმოჩენა იყო. გასული საუკუნის რუსი მწერალია, რომელსაც იოსებ სტალინი ამბობდა, რომ არის ძალიან ნიჭიერი, მაგრამ გარეწარი მწერალიო და საბჭოთა პერიოდში უკვე საინტერესოა. საბჭოთა პერიოდში მისი შემოქმედება და მათ შორის ეს წიგნები სრულად იყო აკრძალული. ასევე მინდა რომ ვთქვა, რომ პირველ ორ შემთხვევაში თათია მთვარელიძე ვახსენოთ ასევე მთარგმნელები აუცილებლად თარგმნა ნიკოს კაზანზაკისი და გივი კიკილაშვილმა ანდრეი პლატონოვი და ანი კოპალიანის არაჩვეულებრივი თარგმანით გვექნება ნათანიან ჰოთორნის ალისფერი დამღა. დიახ, ეს არის ამერიკელი კლასიკოსი გასული საუკუნის, მე-19 საუკუნის უფრო ადრეული კლასიკოსი მწერალი, ძალიან გამორჩეული და მნიშვნელოვანია, რომ საერთოდ მისი წიგნი პირველად გამოდის, მისი შემოქმედება ქართულ ენაზე და ჯერ კიდევ მე-19 საუკუნეში ქალთა უფლებებზე, თანასწორობაზე იყო საუბარი ამ წიგნში, რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია. ძალიან დიდი მადლობა გვანცა, იმედი მაქვს ძალიან ფართო ასორტიმენტით იქნება და ფასტაკლებებით წარმოდგენილი ეს წიგნები ფესტივალზე, რომ მკითხველმა თამამად მოვიდნენ მკითხველა შეიძინონ. ნათია, შენთან გადმოვალ კითხვით და 3 ნაწილად რო დავუყოთ. რაც თავაზობს გამომცემლობა პალიტრაელის ზრდასრულ მკითხველს, თინეიჯერებსა და საბავშვო ლიტერატურის მსურველებს, იმიტომ რომ თქვენ ძალიან ესე გამოყოფილი გაქვთ ეს 3 მიმდინარეობა თქვენს გამომცემლობაში. მოგესალმები ნინია, დიდი მადლობა მოწვევისთვის. ძალიან დიდი გულშემატკივარია თქვენი რუბრიკის. რაც შეეხება პალიტრაელს თბილისის წიგნის საერთაშორისო ფესტივალზე, ძალიან გვახარებს ის ფაქტი, რომ მასშტაბები გაიზარდა გამოფენის და 2 პავილიონში ვიქნებით წარმოდგენილი. შესაბამისად, ჩვენი ასე ვთქვათ, შოურუმის პრინციპი გვაქვს ყოველთვის კონცეფცია ჩვენი სტენდის ეს არის. ჩვენი შოურუმიც გაიყოფა 2 ნაწილად, მხატვრული და არამხატვრული ლიტერატურა განთავსდება მე-11 პავილიონში, ხოლო საბავშვო სივრცე, ჩვენი საბავშვო პროექტები მე-6 პავილიონში. რა თქმა უნდა, კი და ძალიან ბევრი სიახლით, რომელსაც ასე ვთქვათ, შევეხები. რაც შეეხება მიმართულებებს, ჩვენ სტენდთან, ჩვენ გვექნება წარმოდგენილი 1000-ზე მეტი დასახელების წიგნი წელს და ვფიქრობ, რომ ზოგადად გვექნება ამდენი და ყველა გემოვნებისა თუ ასე ვთქვათ, გემოვნების მკითხველი ჩვენ სტენდთან აღმოაჩენს, ვფიქრობ, მისთვის საინტერესო და სასურველ ლიტერატურას, როგორც მხატვრულს, ასევე არამხატვრულს. მე-11 პავილიონში ჩვენ გვექნება 3 შოურუმი გამოყოფილი, რომელიც მიეძღვნება სხვადასხვა პროექტს. ეს არის ჩვენი ბიზნეს ლიტერატურის სერია ლურჯი ოკეანე, რომელსაც ვფიქრობ, რომ განსაკუთრებით კარგად იცნობს თქვენი გადაცემის მაყურებელი. ბიზნეს ბესტსელერები გვექნება ამ შოურუმში წარმოდგენილი და ასევე ბიზნეს სემინარებს დავუთმობთ დროს ცნობილი ქართველი სპიკერები, ბიზნეს პროფესიონალები ისაუბრებენ სხვადასხვა თემაზე და ჩვენ სტენდთან იმის გარდა, რომ წიგნების შეძენა შეძლებენ, ასე ვთქვათ, მკითხველები შეძლებენ, რომ დაესწრონ სემინარებს, გაიგონ მეტი, მოისმინონ და ასე შემდეგ. ასევე ჩვენი თინეიჯერული ლიტერატურის სერია ლიბერტინსი იქნება ძალიან მასშტაბურად წარმოდგენილი. ჰოლის მეილი, მსოფლიო ბესტსელერის ბრიტანელი ავტორის ჰოლის მეილი ჩამოვა ჩვენთვის, ჩვენ თინეიჯერებისთვის ეწევა თბილისის წიგნის ფესტივალს, გამართავს მასშტაბურ შეხვედრას და არიგებს ავტოგრაფებს. ძალიან საინტერესო ადამიანია, ზოგადად ძალიან საინტერესო პერსონა, არის ფემინისტი, ძალიან აქტიური სოციალურად და ასე ვთქვათ, ბევრი აქვს მოსაყვალი ბავშვებისთვის. მისი წიგნების გამოსვლას ყოველთვის უზარმაზარი რიგი მოყვებოდა ხოლმე თბილისის წიგნის მაღაზიებთან. ამიტომ ძალიან აქტიურად
ვმუშაობთ ჩვენი მიმართულებით, რომ თინეიჯერებს შევაყვაროთ კითხვა და ის ბავშვები, რომლებმაც ჩვენთან ერთად დაიწყეს კითხვა და ასე ვთქვათ, ამ პროექტში ჩაერთვნენ თავის დროზე, დღეს უკვე ძალიან ასე ვთქვათ, მაღალმხატვრულ ლიტერატურას კითხულობენ და ეს ძალიან გვახარებს და აქ ვხედავთ სწორედ ჩვენ შედეგს. ძალიან დიდი მადლობა ამ მომწურავი პასუხისთვის გვანცა და პრინციპში ორივეს მოგმართავთ, ჩვენგან დავიწყოთ რა ხდება ქართველი ავტორების მიმართულებით, მე როგორც ვიცი, ნაირა გელაშვილის რამდენიმე ტომეული მოდის და რაც მე პირადად ძალიან მახარებს. კიდევ ის უნდა ველოდოთ და ნაირა გელაშვილის რომელი წიგნები იქნება კონკრეტულად წარმოდგენილი. გეტყვი, ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ქართველი ავტორების მიმართულება და ვფიქრობ, რომ მე მგონი ერთ-ერთი გამომცემლობა ვართ, ხო, რომელსაც ძალიან ფართო სპექტრი აქვს ქართველი ავტორების ყველა თაობის. ნაირა გელაშვილი ჩვენთვის ძალიან ისეთი მნიშვნელოვანი ამბავი იქნება ფესტივალზე. 3 წიგნი, დედის ოთახი, ჩვენი გრძელი ამბავი და პანჯრის ნამსხვრევები, სარკეს ნამსხვრევები, ბოდიში, იქნება წარმოდგენილი ფესტივალზე. ძალიან დიდი მოლოდინი შეიქმნა, როგორც კი დავაანონსეთ და ვფიქრობთ, რომ ძალიან დიდი ყურადღების ქვეშ იქნება. ასევე ვახსენებ აუცილებლად დავით წერედიანს, ძალიან დიდ თარგმნელს და მხოლოდ გოეთეს ფაუსტი რო ვახსენოთ, ესეც საკმარისია და მისი წიგნი, რომელიც იქნება ალბათ ერთგვარი მასტერკლასი და მისი შიდა საქმიანობის ლაბორატორია. აუცილებლად უნდა ვახსენოთ ერეკლე დეისაძე ახალი მოთხრობების აუცილებლად უნდა ვახსენოთ, რომელიც ახლა ძალიან თემატურია და ერთგვარად გვიხარია ესეც, რომ ესე თემატურად, იმიტომ რომ ჩვენთვისაც აი ეს წიგნები თუნდაც რაც ვისაუბრე, აკრძალული წიგნები და თუნდაც ერეკლეს ოთარანად ქვიარი, რომელიც ფესტივალისთვის გამოვა, იქნება ერთგვარი პასუხი იმ ბოლოდროინდელ კანონ პროექტზე, რომლის ინიციირებაც მოხდა პარლამენტში, ამიტომ ვემზადებით ძალიან დიდი ესეთი მოლოდინია ამ წიგნის. აუცილებლად დატვირთულია და ვიტყვი ასევე დიდი მოლოდინია რატი ამაღლობელის მიმართაც, იმიტომ რომ 10 წლის შემდეგ პირველად გამოდის მისი პოეტური კრებული ანგელარიუმი, ამიტომ მონატრებული პოეზიის მოყვარული მკითხველი რატის წიგნს განსაკუთრებით ელოდება. ნინო ხარატიშვილს რაც შეეხება ჩვენი ერთ-ერთი საპატიო სტუმარია. ნინო ხარატიშვილი მოგეხსენებათ, რომ ის არის გერმანიაში მცხოვრები გერმანულენოვანი ძალიან პოპულარული ქართველი მწერალი, რომელიც ჩამოდის საგანგებოდ წიგნის ბაზრობისთვის. თარგმნეთ მე როგორც სწორად ვიცი, თუ მან დაწერა რა აქვს. მან დაწერა წიგნი, რა თქმა უნდა, გერმანულ ენაზე, იმიტომ რომ გერმანულენოვანია, ეს მისი მესამე რომანია 1300 გვერდიანი წიგნი, 100 წლოვანი საგა, რომელიც ქართულ ოჯახს ეძღვნება, ეხება და საქართველოს ზოგადად აი ამ წიგნით ძალიან პოპულარული გახდა გერმანიაში. მას შემდეგ რაც ეს წაიკითხეს, ძალიან ბევრი გერმანელი ჩამოდის. ჩვენ თარგმნით ამ წიგნს, ნინო ბურდული თარგმნის სექტემბერში გამოდის, თუმცა სპეციალურად ახლა ფესტივალისთვის ნინოს ჩამოსვლასთან დაკავშირებით ჩვენ გვექნება ლაშა ბუღაძესთან ერთად ნინოს ექნება პანელ დისკუსია და გამოვცემთ სპეციალურ გამოცემას, ეს იქნება პირველი თავი, რათა გავაცნოთ რაზეა საუბარი მკითხოს და შემდეგ უკვე სექტემბერში გვექნება წიგნი. ძალიან კარგი ნათია, მე როგორც ვიცი, პალიტრაელში მოდის მე ლაზარე და სხვა კიდე მნიშვნელოვანი ქართველი ავტორები გვიამბეთ ახლა. ქართველი ავტორების მიმართულებით წელს განსაკუთრებით, ასე ვთქვათ, გავაქტიურდით. შარშან ჩვენი პროექტი, დიდი ლიტერატურული პროექტი, გახდი ბესტსელერის ავტორით დასრულდა. შესაბამისად, ახალი სახელები გავაჩინეთ, ასე ვთქვათ, ქართულ ლიტერატურულ სივრცეში. სათხარ ლაზარეს არის ლუკა ბაქანიძის მოთხრობების კრებული, რომელიც შარშან გახდა საბას ლაურეატი, წლის საუკეთესო ელექტრონული წიგნის წოდება მიიღო და ჩვენ უკვე ბეჭდური სახით შევთავაზებთ მკითხველს. ასევე ანდრო ბუაჩიძის წიგნიც, რომელიც ამავე ნომინაციაში გახდა გამარჯვებული. მათ გაიყოს პრიზი თუ სწორად მოგხსოვს. კი, გაიყო და ჩვენ ორივე მათგანი ასე ვთქვათ ვაქციეთ ბეჭდურ გამოცემებად. რაც შეეხება ჩვენი წინა კონკურსის გამარჯვებულებს, ელის დოჯსონმა გამოსცა თავისი ახალი წიგნი, ეს არის დომენიკა და საიდუმლო ქალაქი ზეტი, ქართული ფენტეზი, ძალიან ისე განსხვავებული ჟანრია, წინა რომანისგან ძალიან განსხვავდება ეს წიგნი და ვფიქრობ საინტერესო, ასე ვთქვათ, დისკუსიები და საინტერესო ღონისძიებები გვექნება ქართველი ავტორების მიმართულებით. და ბოლო კითხვას დაგისვამთ, მე როგორც ვიცი, ცნობა მაქვს თქვენ გამომცემლობებს საფესტივალო ჩამოყავთ ძალიან ცნობილი ავტორები. მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნიდან ჩვენ პრინციპში ერთ-ერთი მათგანი უკვე ვახსენეთ, თუმცა ძალიან დაწურულად რო უთხრათ თქვენს მაყურებელს, სად ნახონ ისინი, ვინ არიან და როგორ გაესაუბრონ.
კი ბატონო, ჩვენი სტუმარი ძალიან მნიშვნელოვანი გახლავთ ვლადიმერ სოროკინი. რუსი მწერალი გახლავთ თანამედროვე და ერთ-ერთი გამორჩეული და ყველაზე განსაკუთრებული, თუმცა ჩვენთვის საინტერესო იყო ამ ავტორის გამოცემა, სწორედ მისი ბიოგრაფიიდან გამომდინარე, ის ჯერ კიდევ საბჭოთა პერიოდში იყო აკრძალული მწერალი რუსეთში და ეს შემდგომაც გაგრძელდა, იმიტომ რომ 2002 წელს იყო ძალიან დიდი გამოსვლა და იყო ცენზურის მცდელობა მის მიმართ და ეს ვლადიმერ პუტინის მხარდამჭერი ახალგაზრდული ორგანიზაცია დაუპირისპირდა და იყო ძალიან დიდი პერფორმანსი, როდესაც შექმნეს უზარმაზარი უნიტაზი და საჯაროდ იქ ჩაყარეს მისი წიგნები და მოგვიანებით დაწვეს. ხო, აი ეს ადამიანი ქვაბული, ესეთი ბოლო რომანია მისი, პოსტმოდერნისტული და წარადგენს ის სპეციალურად ამ წიგნის წარსადგენად ჩამოდის. 30 მაისს გვექნება ფესტივალის გახსნის წინადღეს მწერალთა სახლში, 7 საათზე იქნება მისი წიგნის წარდგენა, შემდეგ უკვე ფესტივალის პირველ დღეს 31-ში, 3:30-ზე ფესტივალის მთავარ სცენაზე ისევ შეიძლება მკითხველს მასთან შეხვედრა. და ყველგან ესწრება თავისუფალია. რა თქმა უნდა, ყველგან მკითხველისთვის დასწრება თავისუფალია. გასაგებიანათია, კიდევ ერთხელ რომ გავუმეოროთ, თინეიჯერებს განსაკუთრებით სანახონ გიგის გოგოს ავტორი. გიგი გოგოს ავტორის ნახვა შეეძლებათ მათ თბილისის წიგნის საერთაშორისო ფესტივალის გახსნაზე. 2 საათზე იქნება შეხვედრა ავტორთან. ის წარადგენს ასევე თავის მეხუთე წიგნს, რომელსაც ეწოდება თავდაყირა გიგი გოგოს მეხუთე ნაწილს, რომელიც სპეციალურად ასე ვთქვათ ფესტივალისთვის გამოიცემა და ძალიან დიდი მოლოდინი არსებობს უკვე. ეს შეხვედრა არ იქნება ერთჯერადი, ანუ ერთი კვირის განმავლობაში ჰოლისმეილი რჩება საქართველოში და დაათვალიერებს ქვეყანას, გაეცნობა, იმიტომ რომ ძალიან დაინტერესებულია ასე ვთქვათ უცხო ქვეყნების კულტურის შესწავლით და არ ვიცი შეიძლება მე პარალელურად წიგნსაც წერს და შეიძლება ჩვენი ქვეყნის რაღაც ელემენტები წიგნშიც ვიხილოთ, არ ვიცი, არ არის გამორიცხული არაფერი და კიდევ ძალიან საინტერესო კაზო იშიგუროს ახალი წიგნი. ხო, ეს მაქვს მომზადებული, გამორჩა ვერ მოვასწარი. მე თქვა კაზო იშიგუროს დღის მიწურულს გამოვეცით Remains of the Day, ეს ცნობილი მისი ნამუშევარი, რომლის მიხედვით გასული წლის ლიტერატურის გასული წლის ნობელის პრემიის ლაურეატი, კაზო იშიგურო არის ის მწერალი, რომელზეც ამბობენ, რომ ყველაზე ინგლისური რომანი იაპონელმა ავტორმა დაწერა და ეს წიგნი არის პრინციპში ერთ-ერთი რის გამოც მას სწორედ მის მიმართ ასეთი კომენტარი გაკეთდა. თარგმნა თამარ ჯაფარიძემ, საოცარი თარგმანია, პირობას ვაძლევ ყველა ლიტერატურის მოყვარულს, ვისაც ნამდვილი ლიტერატურა უყვარს, ვინც ასე ვთქვათ სიღრმეებს ეძებს წიგნებში და ცდილობს რომ ასე ვთქვათ თვით განვითარებას ხო წიგნების მეშვეობით. ვურჩევა აუცილებლად წაიკითხონ ეს საოცარი წიგნი და მიიღონ სიამოვნება. ეს არის ჩვენი სერია. ჯერ კიდევ მაღალია. ძალიან კი და თარგმანიც ასე ვთქვათ გამოცემაც იქნება საოცარი. ეს არის ჩვენი ლიტერატურული სერია ლიტერე ინვენტე, რომელიც ცნობილი და ნაკლებად ცნობილი ავტორების, ანუ შეიძლება ცნობილი იყოს, შეიძლება ნაკლებად ქართველი მკითხველისთვის, მაგრამ ახალ თარგმანებს თავაზობს. მათ ეს არის ავტორები, რომელთაც მიღებული აქვს ძალიან დიდი ლიტერატურული ჯილდოები. სერია არის, როგორც ხედავთ, ასე ვთქვათ, მყარი ყდით და ამ სერიაში ახალი წიგნიც გვექნება ინდოელი ავტორის სარუბრაიერლის შორი გზა შინისკენ. ეს წიგნი სპეციალურად ფესტივალთან დაკავშირებით ჩამოვა, არიბეჭდება საქართველოში და თვალიერებელს ექნება საშუალება შეიძინოს. ანუ ყველაფერი ახალი, ძალიან დიდი მადლობა, მადლობა გოგოებო მომბრძანებისთვის, გისურვებთ წარმატებას ფესტივალზე. და თქვენ დაგემშვიდობებით ზეგამდე, როცა კიდევ ახალი ორი გამოცემელი გვეყალება სტუდიაში სტუმრად და კიდევ ახალ წიგნებზე გვესაუბრებიან. შევხვდებით პარასკევს. აუცილებლად ძალიან საინტერესო ეთერები გველოდება წინ წიგნის ფესტივალისთვის მზადება გრძელდება საქმიანი დილის ეთერში და რა თქმა უნდა წიგნის დროს ვუთმობთ სწორედ ახალ გამოცემულებს. მადლობა ნინიეს დღევანდელი სტუმრებისათვის და იმ მომავალი ეთერებისთვის, როცა შეგვეძლება რომ ინფორმაცია შევაგროვოთ იმ წიგნებთან დაკავშირებით, რომლის ყიდვასაც ფესტივალის ფარგლებში უკვე ახალ გამოცემებთან დაკავშირებით მოვახერხებთ. ჩვენ მცირე სარეკლამო პაუზა გველოდება წინ და უკვე ზამბახიძის უმასპინძლებთ რამდენიმე წუთში. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი.
ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. საქართველოს ფერმერთა ასოციაციის თავმჯდომარე, აზია წყნარი ოკეანის ეკონომიკური და სოციალური კომისიის 74 სესიაზე სიტყვით გამოვიდა, საქართველოს სოფლის მეურნეობის სფეროზე ისაუბრა, საქმიანი დილის სტუდიაში დაგვიბრუნდა და ახლა უკვე სტუმართან ერთად გააგრძელებს საუბარს. ნინო, წარმატებულ გამოსვლას გილოცავ კიდევ ერთხელ, სანამ იქ იყავი. საქმიანი დილის ეთერებისათვის თვალის მიდონება მოახერხე თუ არა, არ ვიცი, მაგრამ სანამ სოფლიოს გარშემო მოგზაურობას კიდევ ერთხელ დაიწყებდე, მიხარია რომ ჩვენთან ერთად ხარ და დღეს მასპინძლობთ კიდევ ერთ სტუმარს. მივესალმები ანა ფაშალიშვილს, გაეროს ქალთა ორგანიზაციის პროგრამის ანალიტიკოსს და გითმობთ ეთერს. მოგესალმები ანა, მივესალმები ჩვენს მაყურებელს. ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ და ხშირად გვსმენია, რომ ქალები არ არიან ძალიან აქტიურები, განსაკუთრებით ეს ხდება რეგიონებში, ეს ხდება ბიზნესში, ეს ხდება პოლიტიკაში. ციფრები რომ მოვიყვანოთ, ჩვენ და სამწუხაროდ მართალია, იქიდან გამომდინარე, რომ რეგიონებში არც ერთი გამგებელი, არც ერთი გუბერნატორი და არც ერთი მერი არ გახლავთ ქალი და ხშირად ისიც გვესმის, რომ ბიზნესში არ არიან ქალები ძალიან აქტიურად ჩართულები. თუმცა ბოლო ვფიქრობ, რომ მაინც მცდარია, იმიტომ რომ არაერთი დონორი ორგანიზაცია მუშაობს ქალის როლის გასაძლიერებლად ქვეყანაში, ასევე ძალიან ბევრი სოციალური კორპორატიული პასუხისმგებლობა არის, სადაც ქალების გააქტიურება არის საჭირო და თვითონაც მიზნად აქვს დასახული, რომ გააქტიურონ ქალები, იქიდან გამომდინარე, რომ ძლიერი ქალი ვფიქრობ, ეკონომიკისთვის ძალიან წამახალისებელია და ასევე რეალურად საქმის მკეთებელიც. ანა, დიდი მადლობა ჩვენთან ეთერში მობრძანებისთვის. მე ვიცი, რომ და პრინციპში ჩვენც თქვენი ნაწილი ვართ. გაეროს ქალთა ორგანიზაციამ დაიწყო ახალი პროექტი, სწორედ ის, რომელიც ქალებს აძლიერებს, ქალებს რეგიონებში და არა მხოლოდ. და ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო იქნება მაყურებლისთვის მოისმინოს, იმიტომ რომ ყველას შეუძლია მიიღოს მონაწილეობა, რა თქმა უნდა, კრიტერიუმების დაკმაყოფილების შესაბამისად, თუმცა ვფიქრობ, რომ ეს არის ძალიან კარგი საშუალება იმისი, რომ ქალები უფრო აქტიურები იყვნენ და მსგავსი, ესე ვთქვათ, ჯაჭვი არასდროს ყოფილა დონორების მიერ დაფინანსებული და ეს არის პირველი პრეცედენტი, როდესაც ზუსტად მიზანმიმართულად მხოლოდ ქალებისთვის კეთდება. იქნებ უფრო დეტალურად მოგვიყვე რა არის, როგორ არის, რომელი დონორი ორგანიზაციის მიერ ფინანსდება, რომელი რეგიონები არის და უფრო მეტი ქალი, თქვა, წავახალისოთ და ჩართოთ. დიდი მადლობა ნინო, მივესალმები მაყურებელს. მართლა ძალიან საინტერესო პროექტზე ვისაუბრებ დღეს, მაგრამ ეს გამოეხმარება რითაც დაიწყე, ხო? არ არიან ქალები ისე აქტიურები, როგორც კაცები და ეს რეალობა ასეთია, 20%-ია განსხვავება და ეს წინა გადაცემაშიც თქვი თქვენთან როცა ვიყავი, რომ 20%-ია განსხვავება ქალის და კაცის ეკონომიკურ აქტიურობას შორის. და ისეთი პატარა ქვეყანა როგორც საქართველო არ გვაქვს, არ აქვს ისეთი იმის ფუფუნება, რომ დაუშვათ, რომ ესეთი ძალა სამუშახელი იყოს სახში და თქვა არ მუშაობდეს, არ შექონდეს თავისი წილი ქვეყნის ეკონომიკურ წინსვლაში. რაც ეხება ამ პროექტს, რომელიც ზუსტად იმიტომ დაიგეგმა, რომ უფრო გააქტიურდნენ ქალები, 2018 წლიდან დაიწყო ამ პროექტის აქტიური ფაზა, ნორვეგიის მთავრობის დაფინანსებით ხორციელდება. და რაც შენახსენა ძალიან საინტერესო სამიზნე ჯგუფები ყავს ამასთან. პირველი სამიზნე ჯგუფი, რომელიც ამ პროექტის არის ის ქალები, რომელთაც ჯერ არ აქვთ ბიზნესი, თუმცა აქვთ პოტენციალი და აქვთ სურვილი. და ეს იქნება დამწყები ბიზნესი. დამწყები, ხო, ანუ ჯერ არ აქვთ რეგისტრირებული, თუმცა შეიძლება ქონდეთ იდეა, შეიძლება ქონდეთ სურვილი და ეს იქნება ჩვენი პარტნიორის ფონდი ტასოს მეშვეობით განხორციელებული კომპონენტი, რომელიც იმუშავებს სამეგრელოში, იმერეთში, რაჭა-ლეჩხუმში, გურიაში. აი ამ რეგიონებში თუ გვყავს მაყურებელი, რომელსაც სურს, თქვა, რომელიც არის ქალი აქტიური და სურს ბიზნეს საქმიანობის დაწყება, ძალიან კარგი იქნება, რომ გამოშეგვეხმიანოს, იმიტომ რომ ჩვენ ზუსტად ასეთებს ვეძებთ. რაც შეეხება მეორე კომპონენტს, ეს უკვე საქართველოს ფერმერთა ასოციაციასთან ერთად, რომელსაც განვახორციელებთ, იქნება უკვე იმ ქალთა ბიზნესების იდენტიფიცირება, რომელიც უკვე მუშაობენ, არიან რეგისტრირებული აქტიურ ფაზაში, ნუ ეს არნიშნავს, რომ ძალიან დიდი და წარმატებული და ბიზნესი უნდა ქონდეს. შეიძლება მცირე და გაფართოება საჭიროდეს. და გაფართოება საჭიროდეს. აი ზუსტად ასეთ ბიზნესებს ვეძებთ იმ კომპანიაში, რომელსაც თქვენთან ერთად ვახორციელებთ ფერმერთა ასოციაციასთან ერთად და აქ ჩამოსულ რეგიონებს ემატება უკვე აჭარაც. ანუ ერთი რეგიონით მეტი. სამწუხაროდ მოგვიწია რეგიონების შეზღუდვა, იმიტომ რომ შეზღუდული რესურსებიდან გამომდინარე ჩვენ თელ საქართველოს ვერ ვფარავთ, თუმცა გვესმის რომ კარგი იქნებოდა რომ ესეთი პროექტი თელ საქართველოში განხორციელებულიყო.
და მესამე სამიზნე ჯგუფი, რომელიც ყავს ამ პროექტში არის კერძო ბიზნესები, რომელიც თავისი კორპორატიული სოციალური პასუხისმგებლობის ფარგლებში აკეთებენ სხვადასხვა აქტივობებს და რომელთაც აქვთ უნარიც და შესაძლებლობაც, რომ აი ზუსტად ესეთ ქალებს, ესეთ ბიზნესებს შეუწყონ ხელი გაფართოებაში და მათი საქმიანობის წაწევაში. ამ კომპონენტში და ამ კომპონენტის ჩვენი პარტნიორი არის სიდა, სამოქალაქო განვითარების სააგენტო. რაღაც საინტერესო პარტნიორობა და საინტერესო პროექტი გამოდის. ჩვენი პარტნიორი ასევე სახალხო დამცველის ოფისი საქართველოში, ომბუდსმენის ოფისი, რომელსაც უკვე სხვაგვარი კომპონენტი აქვს, რომ დაატრეინინგოს თუნდაც ბიზნესები, პროფკავშირები, დამსაქმებელთა ასოციაციები, ადამიანის უფლებებზე, ქალთა უფლებებზე, მრავალფეროვნების საკითხებზე და გვინდა რომ ესეთი ჯაჭვი შევკრათ, რომელთაც თქვათ 0-დან დამწყები ქალი უკვე აიწევს. ანუ იქნება მიკრო, მცირე და უკვე დიდი ბიზნესი და ეს მთელი ჯაჭვი შეიკრება. ანა წლები არის თქვენ გაეროს ქალთა ორგანიზაციაში მუშაობთ და ძალიან ბევრი გამოწვევებია. ხა რა თქმა უნდა დარწმუნებული ვარ მაყურებელმა იცის რომ ერთ-ერთი გამოწვევა არის იგივე ფინანსურ რესურსებზე ხელმისაწვდომობა, განათლება, იგივე მათი თქვათ მოტივაცია, იმიტომ რომ რიგ შემთხვევაში ადამიანები დემოტივირებულები არიან. როგორ შეიძლება რომ აი ამ პროექტმა უპასუხოს ამ გამოწვევებს, იმიტომ რომ ჩვენ ყველას კარგად გვესმის რომ ძლიერი ქალი პრინციპში პრევენცია არის ძალადობის. ანუ თვითონ აღარ ხდება ძალადობის მსხვერპლი. აი როგორ შეიძლება აი ამ პროექტმა უპასუხოს აი ამ გამოწვევას, რომელიც დღეს ძალიან ძიმედ დგას ქვეყანაში და განსაკუთრებით რეგიონებში. მადლობა ნინო, ძალიან საინტერესო კითხვა, იმიტომ რომ ზუსტად ეს იყო ერთ-ერთი მთავარი გამოწვევა. მქონდა ხოლმე პროექტები რეგიონებში, თუმცა ხედავდით, რომ ხალხის ინტერესი იყო საკმაოდ დაბალი, იმიტომ რომ ანუ ამით გამო შემოვიტანეთ ეს სოციალური მობილიზაციის მეთოდი, როდესაც ჩადიხარ სოფელში, რეგიონში და მუშაობ ქალებთან გააქტიურა. ქალებთან და კაცებთან ვერ გამოვყოფ, არ ყველასთან მუშაობ. ჩვენ უბრალოდ ვცდილობთ, რომ უმეტესობა იყოს ქალი სამუშაო ჯგუფებში. და ვცდილობ რომ გავააქტიუროთ ისინი არა მარტო თქვათ გრანტის მიზნებისთვის, არამედ იმისთვის რომ იყვნენ უკეთესი და უფრო აქტიური მოქალაქეები, რომ იცოდნენ რა უფლებები და ვალდებულებები აქვთ სახელმწიფოს წინაშე, როგორ შეუძლიათ მონაწილეობა მიიღონ ადგილობრივი ბიუჯეტირების პროცესში, როგორ შეიძლება ურთიერთობა ჰქონდეთ ადგილობრივ თვითმმართველობასთან. ანუ ეს კომპლექსურად ვუდგებით ამას, რომ არ არის რომ მხოლოდ ეკონომიკურად იყვნენ აქტიური. ქონია შედეგები, რომ პოლიტიკური საქმიანობა დაუწყია ხალხს. ცხადია ეს არ იყო ჩვენი პირდაპირ მიზანი, თუმცა ძალიან კარგია, როცა და თქვა წარმომადგენლობით ორგანოში მოხვედრილა. ამიტომ სხვადასხვა მიდგომა არის იმისთვის, რომ გავააქტიუროთ მოსახლეობა და შემდგომში ჩავრთოთ უკვე პროექტის სხვადასხვა აქტივობაში. და კიდევ მინდა დაგისვა ესეთ შეკითხვა. ბოლო წლები არის ძალიან ბევრი ქალი გამოჩნდა. და ეს მე ვფიქრობ, რომ დამსახურება სხვადასხვა პროექტების. ეს არის ეკონომიკის სამინისტროს მიკრო და მცირე მეწარმეობის პროექტი აწარმოებს საქართველოში, ეს არის პროექტების მართვის სააგენტოს პროექტები, კოოპერატივების პროექტები და ესევე დონორის წამახალისებელი პროექტები. იმიტომ რომ ძალიან ვიწრო სპეციალობით მუშაობ. რეალურად ხედავ თუ არა რამოდენიმე წლის ჭრილში ცვლილებას. რეალურად ხედავ თუ არა რომ ძალიან ბევრი ქალი უფრო გააქტიურდა, ან აქვს სურვილი გააქტიურების, იმიტომ რომ მე ვფიქრობ რომ თქვენ ხართ სწორედ ის ორგანიზაცია, რომელიც ყოველთვის ძალიან ვიწრო სპეციალობით ამ მიმართულებით ქალებზე მუშაობდა. ჩვენ ზოგადად გქონდა ინფორმაცია, იმიტომ რომ ყველა დონორს აქვს თავის კომპონენტში ქალის თემა ჩადებული, მაგრამ არა ისე როგორც თქვენ. აი შენი დანახული ქალები როგორ არიან დღეს, იქიდან როდესაც დაიწყეთ და პრინციპში ძალიან რთული პერიოდი იყო და დღეს რა არის და რას ფიქრობ, რა იყო ამის ხელშემწყობი ფაქტორი? ან რომ ნახოთ თქვა 2008 წლიდან როცა ჩვენ დავიწყეთ მუშაობა და ცხადია ჩვენ მხოლოდ არა სხვა დონორების კომპლექსური მუშაობის შედეგია, ბევრად უფრო გააქტიურებულია არიან ქალები, შეცვლილია თქვა სტატისტიკური მონაცემებით, ანუ ჩვენ გვაქვს საზომი ინდიკატორები, რასაც ვამბობთ, რომ თქვა გააქტიურდა რაღაცა მიმუშავა, რაღაცა არ იმუშავა. მაგრამ გამოწვევა მაინც რჩება. ხა ჩვენთვის ეს პირველი პროექტია მასშტაბური, რომელსაც ეკონომიკური გაძლიერების მიმართულებით ვიწყებთ. ანუ ეს ცალკე მდგომი პროექტი შენ ახსენე კიდევ ამ მიმართულებით არ გქონია და არც სხვა ბევრ დონორს გქონია, რომ თქვა მარტო ქალთა გააქტიურებაზე. ამიტომ იმედი გვაქვს, რომ ეს კომპლექსური მიდგომით უფრო მეტ შედეგებს მივახტევდა. ეხლა ამ პროექტის კარგი საინტერესო ფაქტორი ის არის, რომ კერძო ბიზნესებს აქვთ განსაკუთრებული როლი ამ პროექტში.
სოფლიოს შეთანხმდა, რომ თქვა მარტო სახელმწიფო, მარტო სამოქალაქო საზოგადოება, მარტო ხალხი თქვა დამოუკიდებლად ან ერთადაც ვერ გააკეთებს ცვლილებას თუ არ არის სხვადასხვა პარტნიორი, ხო, კერძო ბიზნესი არ ჩაერთო, ანუ ყველას ერთობლივი მოქმედებას მაქვს შედეგი. ამაზე შევთანხმდით მე მგონი და ზუსტად ამას საჩვენებს. ეხლა ჩვენ გამოცდილება თქვა მეორე წელია უკვე კერძო ბიზნესებთან მუშაობს და ძალიან მცირე ბიზნესებსაც, მაგალითად 10 კაციანი კომპანია გვაქვს, რომელმაც მაგალითად ოჯახში ძალადობის მსხვერპლებს ჩაუტარა ტრეინინგები და იქიდან გვაქვს შედეგები, რომ ხალხი დასაქმდა. ანუ უფრო დიდი კომპანია, მაგალითად არ ვიცი, შემიძლია თუ დავასახელო კომპანიები, რეკლამაში არ ჩამეთვალოს. თუმცა ნუ ძალიან ბევრი კომპანია არის, რომელიც თავის სოციალური პასუხისმგებლობის ფარგლებში ძალიან საინტერესო აქტივ ნაბიჯებს დგამს იმისთვის, რომ გააქტიუროს ქალები, დაასაქმოს მაგალითად ოჯახში ძალადობის მსხვერპლები, ჩაუტაროს ტრეინინგები. ну მაინც ვიდეოთი კამდე რომ განათლება და ინფორმირებულობა არის ყველაზე მნიშვნელოვანი. დიდი მადლობა ანას სტუმრობისთვის. ანა ვფიქრობ რომ საინტერესოა, იმიტომ რომ ქალებს შეუძლიათ აქტიურად ჩაერთონ და მიიღონ მონაწილეობა ამ პროექტის ფარგლებში, თუმცა აქვე მინდა გამოვეხმაურო ერთ ძალიან მნიშვნელოვან საკითხს, რომელიც ასევე ქალებს ეხება, სამ ფერმერ ქალს, რომელმაც ბიო მიმართულების ქართული კენკრის ამხანაგობა შექმნა და დადგა ძალიან დიდი გამოწვევის წინაშე, იქიდან გამომდინარე, რომ მათ ფართობებს ემუქრებათ ფაქტიურად განადგურება, აქ არის საუბარი იმაზე, რომ მათ ფართობზე უნდა გავიდეს გზა. ჩვენ თუ გვინდა, რომ ყავდეს წარმატებული ბიზნესები, ჩვენ თუ გვინდა, რომ ყავდეს წარმატებული ქალები, ჩვენ აუცილებლად მხარი უნდა დაუჭიროთ და ესეთი ადამიანების გვერდით დავდგეთ, იმიტომ რომ ესენი არიან სწორედ ის მამოძრავებელი ძალა, რომელიც ჭირდება ქვეყანას და რომელიც ჭირდება სოფლის მეურნეობას. იქიდან გამომდინარე, დღეს ჩემი სტუმარი ანა იყო, შემდეგ ოთხშაბათს მე მათ მოვიწვევ და მათთან ერთად განვიხილავ იმ გამოწვევებს, რაც რეალურად მათ აქვთ, ის ბარიერები, რაც მათ გადალახეს და რა პრობლემების წინაშეც ისინი დგანან დღეს. ამ თემას აუცილებლად დაუბრუნდებით, როგორც შენ აღნიშნე, დავიწყოთ ქალების ნარატივში, მას შემდეგ რაც ეს ინფორმაცია გახდა ჩვენთვის ცნობილი და რა თქმა უნდა, ბოლომდე ვიქნებით დაინტერესებული ყველა იმ მოვლენით, რაც მათ უკავშირდება და იმ პროცესით, რაც ამ მშენებლობის საკითხმა შესაძლო არის კონკრეტულ ფერმას, კონკრეტულ წარმოებას საფრთხე შეუქმნას. მადლობა ნინო, დღევანდელი ეთერისათვის, ველოდებით შემდეგ ოთხშაბათს. ამით პრინციპში ვაანონსებთ ქალების ნარატივის ეთერს. დღეს ქალებთან დაკავშირებით ბევრი საინტერესო დეტალი იყო, რომელსაც კიდევ უფრო ვრცლად გვანცალაღიძე მაყურებელს გაუზიარებს. საქმიანი დილას ვასრულებთ, დაელოდეთ მის ეთერს. ქალების ნარატივი ზუსტად 11-ზე დაიწყება და რა თქმა უნდა საქმის კურსის გამოშვება 3 საათზე. ბედნიერ დღეს გისურვებთ.